დილამშვიდობისა ყველას გილოცავთ პეტრე პავლობის დღესასწაულს. დღეს 12 ივლისია, ხუთშაბათი, პირდაპირ ეთერში ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი. დღევანდელ ეთერს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გავუძღვებით. ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ. დილამშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით. მადლობას გადაგიხდით იმისათვის, რომ ჩვენთან ერთად იწყებთ დღევანდელ დილას და რასაკვირველია შევუერთდები ელისაბედის მილოცვას და მეც სიხარულით გილოცავთ თავთა მოციქულთა პეტრესა და პავლეს ხსენების დღეს და ჩვენ ბუნებრივია ამ თემას გვერდს ვერაულით. რამდენიმე წუთში ამ თემაზე ისაუბრებს ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. გადაცემის მეორე ნაწილში კი ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება მწერალი აკაკი მინდიაშვილი. გამოიცა მისი ახალი წიგნები, ერთ-ერთი სახელწოდება არის ერთ-ერთი წიგნის სახელწოდებაა ღმერთის სამშობლო ადამიანი და მასში განხილული არის აკაკი წერეთლის შემოქმედება. სწორედ ამ წიგნის შესახებ გვექნება საუბარი. დღეს ასევე შემოგვიერთდება ბატონი რობიზონ ციკლაური, რომელიც გახლავთ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი და ჩვენ ალკოჰოლის მავნეზე გავლენაზე, მის უარყოფით შედეგებზე და შევეცდებით მისგან თავის დაღწევის გზებზეც ვისაუბროთ. საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი სოფო ნიკოლაძე გვესტუმრება. პოლონეთში ქალაქ კრაკოვში დასრულდა სასკოლო ჩემპიონატი ჭადრაკში, სადაც ქართველი მოსწავლეებიც მონაწილეობდნენ. ამ თემაზე გვექნება საუბარი. აი ესეთი გახლავთ მოკლე ანონსი დღევანდელი გადაცემისა. რამდენიმე წუთში ჩვენ მამა გიორგისთან ერთად დავბრუნდებით და როგორც გითხარით, მოციქულთა თავებზე, წმინდა პეტრეზე და პავლეზე გვექნება საუბარი. დროებით ვიდეო ჩანახატ შემოგთავაზებთ. ლოცვები სამშობლოსათვის, სახელითა მამისათა, დაზისათა და სულისა წმინდისათა. მინდა დავუოცოთ ჩვენი ჯარი, დიდი და მრავალი განსაცდელი ხვდა ჩვენს ჯარს და მათ ღირსეულად აიტანეს ეს ყველაფერი. მე მოგვდეთ დღეზე უძინა, მე მიმიმაროს დღეს ჭირდება მათ გამხნევება და სულიერი გამაგრება და ღმერთმა მისცეს აი ეს სიმტკიცე და ძლიერება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ვინც ახლა შემოგვიერთით, ვინც ჩვენთან ერთად ხართ და გილოცავთ პეტრე პავლობის დღესასწაულს. ჩვენ ამ დღესასწაულის მნიშვნელობის შესახებ სტუმართან ერთად უნდა ვისაუბროთ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ, შემოგვიერთდა ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. დილამშვიდობისა, მამაო, გილოცავთ დღესასწაულს. მე ვიცი, რომ ეს დღე თქვენ განსაკუთრებულად გიყვართ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა მადლობა მოვახსენოთ თქვენ ტელევიზიას, რომ აი ძვირფას დღეს მე მომიწვიეს და მე მაქვს პატივი მიულოცო ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს ამ ორი ლეგენდის, ამ ორი დიდი მოციქულის ხსენების დღე. დიდი მადლობა თქვენ რომ გესტუმრეთ, მამაო.
პირიქით მე რა ვიცი მართლა წუხვარ ეხლა რომ აი ძალიან განვიცდი არ მახასიათებს ღელვა თქვენ ტელევიზიაში იმდენად გაშინაურებული ვარ მაგრამ აი წარმოვიდგინე გიორგი შენ რომ თხოვობთ ჩვენი დედაქალაქის ორი რომელიმე ცნობილი მოძღვარზე გესაუბრო ის გამიჭირდება და აი ამ დროს ჩვენ ვკადნიერდებით რომ ვისაუბროთ ისეთ დიდ მოციქულებზე როგორებიც იყვნენ პეტრე და პავლე ებრაული ანდაზა არის ასეთი რომ მე რომ პეტრესგან პავლეზე მოვისმინე საუბარი პეტრეზე მეტი გავიგე ვიდრე პავლეზე ძალიან საინტერესოა ძალიან ეხლა იმაზე რა უნდა ვისაუბროთ ისეთი რაც არ იცის ხალხმა ამით უფრო გამომჟღავნდება ჩვენ რა ვიცით მათზე ჩვენ როგორი სულიერები ვართ და რა გაგვწა კითხული წმინდა წერილში ის უფრო შეიძლება გაიგოს ეხლა ხალხმა. დიახ, აი мама დღესასწაული ვზეიმობთ ამ დღეს ჩვენ ვსაუბრობდით ეთერს მიღმა რაღაც განსაკუთრებული სიხარული ახლავს ასეთ დღესასწაულებს, თუმცა ჩვენ ვიცით გადმოცემის მიხედვით რომ ეს არის დღეს, როდესაც მოციქულთა თავნი პეტრე და პავლე რომში აწამეს. ანუ ისინი აღესრულნენ, თუმცა ჩვენ ამ დღესასწაულს ვზეიმობთ. შევეცადოთ ვისაუბროთ მართლაც აი საოცარ უდიდეს წმინდანებზე ორ დიამეტრალურად განსხვავებულ პიროვნებაზე. საინტერესო იქნება ვიდრე თქვათ შეგვახსენებდეთ როგორ გამოირჩია ისინი უფალმა, რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი და ასეთი საზაიმო ამ დღესასწაულის აღნიშვნა, მაშინ როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს ადამიანები აღესრულნენ მოწამეობრივად ამ დღეს. დღევანდელი დღის სიხარულის შემდეგ როცა მოვედით თქვენ ეთერში კიდე მეორე ის გამეხარდა რომ თქვენ ახართ წამყვანები. დიდი მადლობა. რაღაც ესე შეწყობილი ერთმანეთთან მეგობრები ვართ და თან ერთი სულისანი ვართ, ერთნი ვართ და ასე მინდა ყველა იყოს, ყველა ადამიანი ჩვენს ქვეყანაში. აი მართლმადიდებლობა ეგ არის, რომ ერთი რამ გვიხარია, ერთ რამეს ვადიდებთ და ერთი ინტერესი და ერთი მიზანი გვაქვს. აი მინდა რომ თავარი მომენტები გამოვყო ამ ორი დიდი მოციქულიდან და თან ისე ავხსნა, რომ უფრო გასაგები იყოს ჩვენთვის. აი გიორგი ახლა შენ მთელი ცხოვრება რო იყო კარგი ჟურნალისტი და კარგი წამყვანი. და ერთხელაც იყო ხელმოწერა რაღაც მოწყენილი რო იყო და შენთან შემოვიდეს გარკვეული ადამიანი მას არიცნობ და გითხრას რომ ესე კი არ გააკეთო ამის მერე ესე ისაუბრე შენ შეიძლება გეწყინოს რომ მე რას მასწავლე ხო ასე იყო გალილეველი მებადური უბრალო მდაბიო პიროვნება პეტრე მთელი ღამე ითევზავა და ვერაფერი ვერ დაიჭირა თევზაობის პერიოდი არის ღამე და ამ დროს მოდის მასთან უცნობი ადამიანი და ეუბნება რომ გადააგდებადე მარჯვნივ აი პეტრეს ღირსება რა არის რომ მეხსეულად დაემორჩილა თუმცა ნებისმიერი მეთევზე დაგვეთანხმება რომ არანაირი შანსი არ იყო რამის დაჭერის თელი ღამე ითევზავა და ვერაფერი თან მათი კარგად იცოდნენ ეს საქმე რა თქმა უნდა მაგრამ რა ხდება რომ მიხვდა რომ ეს ადამიანი არის რაღაც სხვა სამყაროდან უცნაური ადამიანი მაშინვე ემორჩილება გადააგდებს ბადეს და უამრავ თევზს ეს სიმბოლოა იმის რომ მეთევზური ხალხთა მებადური გახდება ხალხთა მებადური და შემდეგ ყოველი სოფელი მოინადირეს აქ არის საინტერესო ის რომ შენ შეიძლება გეთქვა ან მე რომ დარჩი ჩემთან ახლა აი ასე რაც მოიმუშაკეთ ერთად მივიღოთ და მაშინვე დაინახა რომ ის არის ცოდვილი და ეუბნება რომ გამშორდი მე უფალო მე ცოდვილი ადამიანი აღიარებს ღმერთის ხო ეს არის ყველაზე საინტერესო მომენტი მის ცხოვრებაში და ყველა ადამიანს მინდა შევახსენო ჩვენ რომ გავიგეთ პირველი ზარის ხმა ჩვენ რომ მივედით ეკლესიაში, უნდა გვეფიქრა, ან ვიფიქრეთ, რომ დამთავრდა უკვე ცოდვილი ცხოვრება და მე ახლა უნდა უკვე ვიცხოვრო სხვანაირად. არ უნდა გვეგონოს, რომ ძალიან ახლოს ვარ ჩვენ უფალთან, ძალიან კარგები ვართ, პროფესიონალები ვართ და უნდა შევცვალოთ ცხოვრების წესი. პირველი რაც ჩვენ დღეს უნდა ვისწავლოთ ის არის, რომ პეტრე მოციქულებით უნდა დაუტევოთ ძველი ცხოვრება და გავყვეთ იესო ქრისტეს. მეორე ეს არის სიარული წყალზე, რაც ყველა ჩვენთაგანისთვის არის აუცილებელი ვიცოდეთ, როცა მოციქულები არიან ნავში და არის ქარიშხალი და ამ დროს ხედავენ რომ იესო ქრისტე მოდის წყალზე. პეტრე ასწრებს ყველას ყოველთვის ყველაფერს და ეუბნება რომ მაკურთხე რომ მე წამოვიდე შენთან. და გადადის არასდროს არ მომხდარა მის ცხოვრებაში გავსი რამ. არც ამდენი თევზე დაუჭერია არასდროს და არც წყალზე არ გაუვლია პეტრეს, ხო? არც დაფიქრდება, ეს არის საინტერესო, მაგრამ უნდა გავამახვილოთ ყურადღება, არც კი დაფიქრდება პეტრე, გადმოდის წყალზე და მიდის მაცხოვრისკენ, მაგრამ როგორც ჩვენ გვჩვევია ხშირად, გარკვეულ განსაცდელში, რომ გავიგებთ, რომ ვინმე სნეულებაშია, ან ჩვენ ვართ სნეულებაში, ან რაღაც ცუდი ამბავი გავიგეთ, დაფიქრდებით, ვაიმე და უიმე. უკვე ვიწყებთ უკვე მერე ჩაძირვას, ხო? მაგრამ სანამ ჩავიძირებით, მანამდე უნდა ვთქვათ მიშველე გადამარჩინე ჩვენი ღმერთი არის მხსნელი ღმერთი. იესო ქრისტეს ქვია ყველაზე კარგი სახელი ეს არის მხსნელი და მაცხოვარი, გადამრჩენელი და მაცხოვარი მაშინვე საყვედურობს, რომ რატომ დაეჭვდი მცირედ მორწმუნეო და ამოყავს პეტრე.
ეს არ იყო მარტო იმ დროს მომხდარი ფაქტი, ყველას მინდა შევახსენო, ვინც ახლა განსაცდელია, რომ ქრისტე ყოველთვის ასე ამოყავს ადამიანები, როგორც ზადარისხელი გამოგვითხრა. თავარია მოვასწროთ. თავარია უთქო მიშველე. და აი დღესაც ყოველ დღე ღმერთი ასე ხელჩაჭიდებული, აი ის მინდა შეგახსენოთ აღდგომის ხატი, სადაც ორი ჩვენი დიდი წინაპარი ადამი და ევას მოდუნებული ხელი უჭირავს, ანუ ის ნიშნავს, რომ თვითონ ადამიანს არაფერი შეუძლია და როცა მიხვდება, რომ არაფერი შეუძლია და ჩაძირვას დაიწყებს, უნდა უთხრას უფალს, რომ მიშველე. ზოგს ამდროს ავიწყდება ლოცვა, ხო? აი ამბობენ, რომ ვერ ლოცულობთ, იმიტომ რომ ცუდად ვიყავ. როცა ყველაზე ცუდად ავართ, მაშინ უნდა ვილოცოთ. ესეც გასაგებია, ხო? მთავარი მონაკვეთი მისი ცხოვრებიდან და უმთავრესი კიდევ, როცა ქრისტე შემოიკრებს გარშემო მოციქულებს და სვავს კითხვავს, რას ამბობს ხალხი ჩემზე, ვინა ვარ მე? იერემია წინასწარმეტყველი, ან ესაია, ან რომელიმე დიდი წინასწარმეტყველი და თქვენ რას ამბობთ? ყველას დაასწრებს პეტრიარქა, ძალიან ფიცხი და მკრიცხლია. ხურვალეა, ეს მინდა რომ ყველა მართლმადიდებელმა დაემახსოვროს, რომ მკვდრებივით არ უნდა ვიყოთ და უნდა ვიყოთ შემართებულები, რომ შენახარ ძეხვთისა ცხოველის, ანუ შენახარ ცოცხალი ღმერთის შვილი. და იესო ქრისტე ეუბნება, რომ სიმონ ბარ იონა, ანუ შენ ხარ მტრედის შვილი, ბარ არის შვილი და იონა არის მტრედი. ეს სიტყვები შენ გამოგიცხადა სულმა, ანუ სულიწმიდამ და დღეიდან შენ გერქმევა პეტრე, ანუ კლდე, პეტროს არის ლათინურად ქვა, მაგარიც ესეთი მყარი ქვა, ძალიან და კლდესა ზედა, აი ამ კლდე პეტრეზე კი არა მინდა ხაზე გაუსვა, როგორც ლათინები ცრუობენ. არ შეიძლება იმ ადამიანზე დაამყარო ეკლესია, რომელიც სამგზის უარყოფს ქრისტეს, რომელიც შემდგომში თვალთ მაქცობს და პავლე ამხელდა მას სამწუხაროდ, როცა ის ტრაპეზობდა წარმართებთან და დაინახავდა იუდეველებს, მე აღარ წყვეტავდა ტრაპეზს და პავლემ უთხრა, რატო აკეთებ ამას? ესეთი უცნაური კაცი იყო. ანუ არ შეიძლება ასეთ ადამიანზე დამყარებულიყო მის მიერ წარმოთქმულ მწამსზე მყარდება დედა ეკლესია. ანუ ის არის პირველი მართლმადიდებელი სარწმუნოების, ასე თქვათ, გადმომცემი. პირველი მართლმადიდებელი, ასე თქვათ, შეიძლება ითქვას, რომ პირველმა აღიარა. პირველმა აღიარა და ვიცოდეთ, რომ ჩვენი ეკლესია, მართლმადიდებლური ეკლესია დაფუძნებულია აი ამ კლდეზე, რაც ნიშნავს იმას, რომ იესო ქრისტე არის ძეხვთვისა, ცხოველისა. და აი დღეს რომ ხანდახან შეშფოთდებიან ხოლმე და ამბობენ აი ებრძვიან ეკლესიას და ვაიმე რა გვეშველება და როგორ იქნება პატრიარქს ლანძღავენ აი ნახეთ რა დღეში ვართ ხო უნდა ყველას ეს სიტყვები შევახსენოთ რომ ჩვენ უკვე აქვე უბნება ხო მუფალი რომ გაძლევ სასუფეველის კლიტეს ვისაც შეკრული იქნება დედამიწაზეც და ამით მარტო პეტრეს არ მისცა ამით სამოციქულო ეკლესიას მისცა აქავე მინდა დავძინო და წარმოვაჩინო კარგად დაგანახოთ ადამიანის მერყევი ბუნება აი ამ სიტყვების შემდეგ რაც ქრისტე აღიარა ღმერთად და ძეხვთისად პეტრემ არ გადის 5 წუთი და ქრისტე უყვება მოციქულებს რომ ცოტა ხანში რამოდენიმე დღეში მე ჯვარს გამაკრავენ ასე იქნება ეს და პეტრე იგივე პეტრე ეუბნება რომ გაუფრთხილდი შენ თავს ესე არ გააკეთო და განვე ჩემგან სატანა ეუბნება ქრისტე სულ ორჯერ ამბობს ამ სიტყვას ერთი უდაბნო შეეუბნება ქრისტეს და მეორე პეტრეს იმ ადამიანს ვისაც აქებს და წევან იყო სულიწმიდის ჭურჭელი აი ეს რამდენიმე წუთის მერე უკვე ეშმაკის სიტყვებს ამბობს. ეს არის ადამიანის მერყევი ბუნება გადმოცემული. ეს მინდა დაიმახსოვროს დღევანდელ დღეს ასევე მრევლმა. თუმცა მისი სინანული იყო. პეტრე პავლეს ვადიდებთ და შეიძლება საღამოს ან მეორე დღისით უკვე სულ სხვაგან აღმოჩნდეთ და სხვა მდგომარეობაში გადავიდეთ. ესე ძალიან საინტერესოა მდგომარეობა. და პეტრეს ეპისტოლარული მემკვიდრეობა არის ორი ეპისტოლე სულ, მაგრამ ამ ორ ეპისტოლეში არის გადმოცემული ძალიან დიდი სწავლებები, ერთ-ერთი მათგანია მთელ წმინდა წერილში მარტო პეტრე მოციქული აღწერს მაცხოვრის ჯოჯოხეთში ჩასვლას და იქიდან მართალთა სულების ამოყვანას. აი ჩადის მაცხოვარი დილეგში და ეს ძალიან და ერთგან კიდე ერთი ციტატა მინდა მოუხმო, რა კი მამა ღმერთზე ამბობს, რა კი მამას უწოდებთ მას ღვთისმოშიშებით განვლიოთ ჩვენი მწირობის ჟამი. ნახეთ რა საინტერესო მუხლია. ესე იგი ჩვენ გვეუბნება ამით რომ თუ თქვენ მამას უწოდებთ ღმერთს, ღვთისმოშიშებით გაატარეთ თქვენი მწირობა. ანუ ჩვენ მწირები ვართ ამ სოფელში, მკვიდრები არა ვართ, მწირები ვართ და ღვთისმოშიშებით გაატარეთო თქვენი ცხოვრება ამ სოფელში. ძალიან საინტერესოა. ხა თუ დემას დავთავთ, ახლა შეგვიძლია გადავიდეთ უკვე, რა ვქნა, მე აი მამა აღსასრულით წმინდა პეტრე მოციქულის ვიცით რომ მოწამეობრივად აღესრულა და ჯვარზე გაკრული ოღონდ
თავდაყირა თვითონ ისურვა ასე ბოლოში, მაგრამ აი თვითონ ხილვა ქონდა ხომ უფლის, როდეს აი რომიდან გასვლას აპირებდა, აუწყეს მას ქრისტიანებმა რომ საფრთხე იყო მოსალოდნელი, თუმცა ამ დროს იხილა უფალი და აი რა ხდება? აი გადაცემის თავში იმიტომ აღნიშნე ელისაბედ, რომ კარგია თქვენთან საუბარი, ესეთი რამე შემახსენე, რასაც მე ხლა ფიქრობდი რომ მე თქვენ, მაგრამ უკვე დამავიწყდა, ხო? აი ხლა ზაფხულია და მინდა მოზარდთაობას და რა მარტო მოზარდებს ურჩიო, წაიკითხონ სენკეევიჩის ვიდრე ხვალ. ძალიან საინტერესო რომანია, პირველი საუკუნის რომია აღწერილი, სერიალებიც არის, ფილმიც არის. წარმოვიდგინეთ, რომ დაიწყო დევნა, ხო? სულ 10 დევნა არის ეკლესიის და ეს სირცხვილი არ იყო, როცა გარკვეული მოციქული ან რომელიმე წმინდა მამა იყო ძალიან ცნობილი და საჭირო, სთხოვდნენ, რომ ცოტა ხანი დაიმალე, ეხლა რომ შენ გაწამონ, ხო, ამით დიდი ზიანი მოადგება ეკლესიას და დაიყოლია მრევლმა, რომ პავლე პეტრე მოციქული გასულიყო რომიდან. პეტრე დაემორჩილა მრევლის თხოვნას და გადის რომიდან და ხედავს რომ აცხოვარი მოდის ჯვარ აკიდებული და პეტრე ეუბნება ცნობილი სიტყვებია ვიდრე ხვალ უფალო, აი ამ წიგნსაც ეს ქვია ვიდრე ხვალ და ჯვარზე უნდა გავეკრაო პეტრე რომში და პეტრე მაშინ მიხვდა რაზე იყო ლაპარაკი რომ თითქოს აი შერახან გარბი ხარ მე შენს გამო უნდა გავრთო ჩვენ ჯვარს გაურბივართ ქრისტე ეკრება ჩვენს გამო ჯვარს და პეტრე აცრემლებული მობრუნდება და გაეკრება ჯვარს. ასევე კიდე არ დამავიწყდეს მაშინ რახანასია კიდე არ შეიძლება ის მომენტი არ აღწერო რომ სამჯერ რომ უარყო პეტრემ ქრისტე, შემდგომში ბოლოს აი წარმოვიდგინეთ მარია მაგდალინეს ეუბნება რომ ახარეო მოციქულებსო და პეტრესო. პეტრე ცალკე ყავს დაყენებული თითქოს დროებით განაყენა სამოციქულო პატივიდან და ეუბნება პეტრეს სამგზის რომ გიყო არმეა პეტრე უნდა რა თქმა უნდა უფალო მეორე ეუბნება ცოტა გაღიზიანდება უკვე პეტრე მესამედ და დამწყემსე ცხოვარნი ჩვენ მინდა შევახსენო ყველა მოძღვარს და ყველა მრევლს რომ ჩვენ ყველა სამწყსო ვართ ქრისტესი დიახ აი ჩემი მოძღვარი ეს ჩვენი მოძღვარი არის იესო ქრისტე და ჩვენ ყველა მადლით დადგენილი ადამიანები ვართ თქვენ მე ყველა ვართ სამწყსო იესო ქრისტესი უბრალოდ ჩვენ გამოგვარჩია ღმერთმა ხირი ტონით ხელდასხმით რომ ჩვენ მაცხოვარი ესე თქვა თანამოსაყდრე ვიყოთ თქვენს ხარებაში და დალოცვაში. ასევე მინდა დავძინო რომ ჩვენ ვიცნობთ ორ სამოციქულო დასი არის 12-თაგანი და 70-თაგანი და პავლე მოციქული არც ერთ დასს არ მიეკუთვნება, იმიტომ რომ ის ცალკე ამ დროს წარმოვიდგინეთ ფარი რა ვქნა პავლეს მოყარე ვარ ძალიან მიყვარს პავლე პეტრე უფრო სხვანაირი პიროვნება, მაგრამ აი პავლე ჩემთვის არის ყველაფერი, იმიტომ რომ პავლე გვეუბნება რომ მომბაძეთ მე როგორც მე ქრისტეს. ადამიანი რომელიც კილიკიის ტარსუში ეს უფრო რაღაც წარმართული ადგილია. საოცარი მაგალითია ტრანსფორმაციის ადამიანის. გამოვიდგინეთ ხო უკვე დაბადებიდან რომის მოქალაქეა, ფარისეველთა პარტიის წარმომადგენია, ძალიან ბრძენი ადამიანი გამალიელის ფეხებთან არის აღზრდილი. ძალიან დიდი განათლება აქვს მიღებული, ამ დროს მოშურნეობს ებრძვის ქრისტიანებს, აპატიმრებს და ამით გონია რომ ღმერთს ემსახურება და მე ასე ვფიქრობ და კომენტატორები ასე გვასწავლიან რომ ეს პავლე პირველად დაფიქრდება, როცა ხედავს, რომ სტეფანე პირველ მოწამეს აწამებენ და ის იდგა და იცავდა იმ ადამიანების შესამოსელს, ვინც ქვებს ესროდა. მას არ მიუღია მონაწილეობა სტეფანე პირველ მოწამის ჩაქოლვაში და ფიქრობენ, რომ მან მოისმინა ხმა და დაინახა ფეხზე მდგომარე იესო ქრისტე, რომელსაც ევედრება სტეფანე და ეუბნება, რომ მიუტევე უფალო ამათ არიციან რას აკეთებენ. ფიქრობენ რომ პირველად აი აქ მოესმა პავლე მოციქულს იესო ქრისტეს ხმა და ის მიდის იერუსალიმიდან სირიაში დამასკოში და მიაქვს სია რომ დაიჭიროს ახთოვანებული გახარებული სექტანტი ქრისტიანები. ესე იყო ფაქტობრივად პირველი 3 საუკუნე მარგინალური სექტად წარმოდგებოდა ეკლესია. ასე ეგონათ რა თქმა უნდა ყველას. და ამ დროს გზაზე მოხდება აი ეს ყველა ადამიანმა მინდა რომ დაიმახსოვროს რა მისი მოქცევა ასე თქვათ ხმა საულ რატომ დევნი მე და ვინ ახარ შენ მაშინ დაფიქრდება ვინ ახარ შენ არ შეგილია დეზის საწინააღმდეგო წიხულა ეს ძალიან საინტერესო სიტყვებია აი წარმოიდგინეთ მხედარი რომელიც ცხენზე ზის აცვია სპეციალური ჩექნები რომელსაც აქვს უკან ესეთი რგოლი წვეტებიანი და იმას რომ ურტყავს ცხენს ცხენი უფრო სწრაფად გარბის ხო ამიტომ ცხენს ჩვენ დო შეიძლება ჩვენ თავი ცხენად წარმოვიდგინოთ რომ არ შეგიძლია შენ როცა ეს დეზი მოხვდება, ხო ამის წინააღმდეგ შენ ვერაფერს ვერ გააკეთებ და მოდი რა, ნუ მე კამათებიო და დაემორჩილი ამ დეზის წიხვლას და წინ წადი და იბრძოლე და გაიმარჯვებ და ყველაფერი კარგად იქნება. პავლე მაშინ ვემორჩილება, თვალთ დააკლდება, დაუბნელდება, ვეღარ ხედავს.
და ორ საინტერესო კითხვა სვავს პავლე, რომ ვინ ხარ შევუფალო და რა გინდა რომ გავაკეთო. აი ეს ყველა ადამიანს უნდა აინტერესებდეს, რომ აი როცა შენ მართლმადებელი ქრისტიანი ქვია, დადეხარ ეკლესიაში და სულ ეუბნები ღმერთს, რომ მომეცი, ეს მინდა, ის მინდა. ერთხელ კითხე უფალს, ხო აი კი ვიცით რომ უფალე ვინ არის ერთარსება სამპიროვანი ღმერთი არის სიყვარული, მაგრამ აი რა უნდა რომ ჩვენ გავაკეთოთ, ეს ხო უნდა გვაინტერესებდეს რა გარკვევი წერია ახალ აღთქმაში, ყველას მინდა გაამახვილოს ყურადღება, მათესახარება ასე იწყება ფაქტიურად, რომ აი ეუბნება 7 გზის ვაი თქვენ ფარისევლებს და წიგნობრებს, მაგრამ 9 ეტარებაში გეუბნება რომ აი ასე თუ გააკეთებ, სხონდები, ხო? უნდა იცოდე რომ თუ ნეტარებებს დაიცავ ეს არის კიბე, რომელიც მიგიყვანს უფალთან და თუ ფარისეველი და მწიგნობარი იქნები, ვაი შენ მაშინ. ეს აუცილებლად უნდა იცოდეს ადამიანმა. ისი არა რომ ეხლა ვეზიარები, მარხვა დამთავრდა, ესე ფიქრობს ძალიან ბევრი ქრისტიანი, ქადაგება მოვისმინე, ეხლა რასაც მინდა იმას გავაკეთებ. არა, ჩვენ ყოველთვის მობილიზებულები უნდა ვიყოთ, ყოველთვის უნდა გვეპყრას პეტრეს ამხსარებლობა, პეტრეს სარწმუნოება და ის დიდი სიბრძნე უნდა ვიცოდეთ, რომელიც გაბნეულია პავლე მოციქულის ეპისტოლეებში. წარმოუდგენელი ახალი აღთქმა, ჩვენი ქრისტოლოგია, აი მართლმადიდებლობა ყველაფერი პავლეს ეპისტოლეების გარეშე. აი მაგალითად დღეს გიორგი როცა ჩვენ გულანძღავენ, აი ნახე, რა ცუდი უგდლები არიან ეკლესიაში, როგორი მრევლია. ეს უმეცრებით მოზიეთ, აბა ნახეთ რა წერია, პავლე მოციქული რეებს წერს, ნახეთ კორინთოს მიმართ ეკლესიაში. რომ გავიგეო თქვენ შორის არის სიძვაო, ვიღაცას თავის მამის ცოლი ყავსო, დედინაცვალთან ქონდა ინტიმური ურთიერთობა გარკვეულ ადამიანს. არაფერს მალავს ეკლესია. მოციქულები ყველაფერს წერენ, რომ გეუბნებიან, რომ ნუ შეგეშინდება. პირველ საუკუნეში უარესი ხდებოდა, უარესი ცოდვები იყო და ვიღაც ახლა რომ გაიგებს, რომ გდელმა თამბაქო მოწია და ან შეიგინა, ხო გონია, რომ ამით ეხლა ქვეყანა, რა თქმა უნდა, ხელს კი არ ვაფარებ, კი არ ვიძახი, რომ ეს კარგია, მაგრამ უარესი რაღაცები ხდებოდა, საშინელი მწვალებლობა იყო და ყველა ეპისტოლეში არის აპოლოგია ჭეშმარიტების და გეუბნება ეკლესია არაფერს მალავს. წმინდა წერილი არაფერს. დავითის ცოდვები წერია, ხო რები ჩაიდინა, ხო რები ჩაიდინა ლოთმა, რები თვითონ ისიც წერია, რომ პავლე ამხილებს პეტრეს და ისიც წერია, რომ იმდენად რთული გასაგებიაო პეტრე პავლე მოციქულის ეპისტოლეები, რომ ხანდახან ჰყოლდებაო ხალხი პეტრე მოციქული ამბობს პავლეზე. ესეც საინტერესოა, იმიტომ არის, რომ ყველა სექტანტი დადის ახალი აღთქმით, ხო? და ყველა თავის ჭკუაზე განმარტავს პავლეს და პეტრეს და ამიტომ ჩვენ უნდა განმარტოთ ეკლესიის სულით, წმინდა გარდამოცემით. იცით რომ ივანე ოქროპინმა განმარტა ყველაზე კარგად პავლეს ეპისტოლეები და ერთი ჩანაწერი არსებობს, რომ და როცა მუშაობდა ივანე ოქროპირი, მოსამსახურეს უნდა შეეტანა წყალი თუ ჩაი და დაინახა რომ ვიღაც კაცი იდგა და ყურში ჩაჩურჩულებდა ივანე ოქროპირს და არის გადმოცემა რომ ეს იყო პავლე მოციქული. პავლე მოციქულის კარნახით განმარტავდა ივანე ოქროპირი. ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ მართლმადიდებლობა არის ის ზუსტად რასაც პეტრე ქადაგებდა, რასაც პავლე ქადაგებდა, ეს გვიფყრია ჩვენ. აი ეს არის მემკვიდრეობა, ეს არის უწყვეტი ჯაჭვი, რომელიც დღემდე მოვიდა და თუ რომელიმე სექტანტი ჩვენ ახლა გვისმენს და უყვარს ღმერთი, აუცილებლად უნდა მოვიდეს ჭეშმარიტ ეკლესიაში. თუ რომელიმე ღუდელი აშავებს რამეს, არც ეგ არის დიდი ბედენა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უღირსი იყო მაშინაც. და ეს რა ხომ ღმერთმა ჩვენ არ დაგვიმალა წმინდა წერილის საშუალებით ყველაფერი გვითხრა, ამ დაგვაშვიდა, რომ იქნებიან იუდები, იქნებიან გარკვეული ადამიანები, ვინც შეარცხვენენ ეკლესიას, მაგრამ ეკლესია არის მისტიური სხეული იესო ქრისტეს. ეკლესია კლდესაზე და არის დადგენილი და მას ჯოჯოხეთისანი როგორც ბოჭენი ვერ მოერევიან. აი ეს ყველამ უნდა იცოდეს, ხო? აი უკვე ვინც გვისმენს და აი გულდი ბოროტებით აქვს სავსე და უხარია რომ რაღაცას გაიგებენ, რომელიმე მღვდელმთავარზე ან რომელიმე ეპისკოპოსზე, მინდა რომ მათ ცივი წყალი გადავასხა და უთხრა რომ ჩვენ არ მოგწმინდება ლოცვა, ჩვენ არ მოგწმინდება მათი სიყვარული, ჩვენ პატრიარქი, ეპისკოპატი, მღვდლები, ყველა ვლოცულობთ მათზე და ყველა გვიყვარს. ისინი, ვინც ღვთისმშობელს აგინებენ, ვინც მაცხოვარს აგინებენ, ყველა ხო თავის საკუთარ თავს აგინებს, საკუთარ თავს აყენებს შეურაცხყოფას. ამით არც პეტრეს დააკლდება რამე, არც პავლეს დააკლდება, არც პატრიარქს დააკლდება რამე, უბრალოდ გულის ტკივილი იქნება, სირცხვილია. მართლმადიდებელი ადამიანი ხარ, ქართველი ქრისტიანი ხარ, ქართველს უსაო, იმიტომ რომ 20 საუკუნეა ერთგულები ვართ პეტრე და პავლეს სარწმუნოები და ჩვენ აქამდე ასე მოვედით ხალხო და როგორც ილია ამბობს ქრისტე ღმერთი ჯვარს ეცვა ჩვენი ცხოვრებისათვის და ჩვენ ჯვარს ვეცვით. აი ასე ვართ ნამდვილად დღეს ჩვენ და რა ვიცი, იმიტომ გარის რომ აი წეგან გადაცემის წინ ვამბობდით რომ რაღაც დიდი რაღაც განცდა გვაქვს, სიხარული გვაქვს, აი ამ სიცხეში, აი ამ
თაკარა ამინდებში ხო რაღაცნაირად გვიხარია მაინც რა გვიხარია ხალხო ის გვიხარია რომ ეს უბრალო მებადური რამხელა რამეს წარმოთქვავს რომ დღესაც კი ჭეშმარიტება თავის ზენიტშია ხო და წარმოვიდგინეთ საცა რომში იყო ცირკი იმ ადგილას ახლა არის აშენებული პეტრეს სახელობის დიდი კათედრალი მართალია კათოლიკური მაგრამ ეს მაინც გრანდიოზული ტაძარი ძალიან შეიძლება მომედავოს ხო მაგრამ ფაქტია რომ საცა იყო ცირკი იქ არის დღეს ტაძარი და იმ ადგილას ამბობენ ელისაბედ ზაგანთქვერო შემახსენეთ რომ 67 წელს ნერონის ბრძანებით ამბობენ რომ ერთი წლის გამოტოვებით ან ერთი და იგივე დღეს მოხდა პავლეს თავის მოკვეთა იმიტომ რომ პავლე იყო რომის მოქალაქე და ჯვარცმა სირცხვილი შეიძლებოდა და პეტრე ეუბნება რომ მე არა ვარ ღირსი რომ როგორც ჩემი ღმერთი გააკარეთ ჯვარზე ისე გამაგა თავდაყირა გააკრეს პეტრე ამ დროს კიდე მინდა დავძინო რომ პეტრეს ჯვარცმას წინ უძღვის მისი ცოლის მისი მეუღლის წამება ძალიან ერთგული და მოსიყვარულე მეუღლე ყავდა მორწმუნე ჯერ აწამებენ პეტრეს მეუღლეს და შემდგომში აწამებენ პეტრეს და მეუღლეებს მიმართო უდლების მეუღლეებს და საერთოდ ყველას ვინც პოპოდებს რო ეძახით ხო რომ დაუდგნენ მხარში თავიანთ მეუღლეებს და იყვნენ ღირსეული მეუღლეები და ღირსეული ქრისტიანები მამა გიორგი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩვენ საუბრობდით ახლა მათ გამორჩევაზე შემდგომ ისინი როგორ თანაცხოვრობდნენ უფალთან მაგრამ უფალი ტოვებს ამ სოფელს და ის ამაღლდება ზეცად თუმცა მისი სარწმუნოების საქადაგებლად მოუწოდებს მოციქულებს და აი ამ ორ გამორჩეულ მოციქულს მასწავლებელთა მასწავლებლებსაც უწოდებენ წმინდა მამები და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ აი ამ მოშურნეობით აი ამ სიყვარულით როგორ განავრცეს მართლა და ყოველი სოფელი მოინადირეს და კიდევ წერია რომ ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმამათი და კიდესთა სოფლისათა სიყვარული მათი ესეც უმნიშვნელოვანესი ღვაწლი იყო მათ ცხოვრებაში რომ მათ შეძლეს აი ამ სიყვარულით და ენერგიით დამუხტულებმა მართლა მთელი კაცობრიობისთვის ეხარებინათ ქრისტეს აღდგომა და ჭეშმარიტი სარწმუნოება გიორგი როცა ეპისკოპოს ან ღმერთს ეს სიტყვები ესმის და წაკითხული აქვს და ვიღაცას ხო გდელი და ეპისკოპოსი რო არ უყვარს ხო ქრისტემ დაასხა ხელი ხირიტონია აღასრულა და უთხრა რომ ვისაც მიუტევებთ მიეტევებათ ვისაც არ მიუტევებთ არ მიეტევ ამ ხელა ხელმწიფებაა წარმოიდგინე და ამ დროს შენ იმ ადამიანს განეკითხავ და პატივს არსენ ხო ამ ხელა პატივი შეკვრისა და განხსნისა აქვს ერთ წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესიას როგორც გავიგე ახლა გარკვეული ადამიანები ებრძვიან ამ მუხლს რომ ამოიღონ სამოციქულო ერთი წმინდა სოფლიო ეკლესია და იფიქრებს რომ ყველა ამ ეკლესიის წევრები ვართ სამოციქულო ეკლესია სამოციქულო თუ არ არის და ერთი და წმინდა ის არ არის ეკლესია სამოციქულო ხელდასხმა თუ არა აქ ეკლესიას გიორგი ის ეკლესია არის ბუტაფორია და უბრალოდ კრებულია სულელი ადამიანების სამოციქულო მადლი დღემდე მოვიდა ჩვენამდე და თუ ამ სამოციქულო მადლის ქვეშ არ არის ადამიანი მას ცოდვები არ ეპატიება და თუ ცოდვები არ გეპატიება ამდენიც გინდა იმღერე ამდენიც გინდა იგალობები ანინოზე ხო არაფერი არ გეშველება ამდენიც გინდა სიკეთი აკეთე თავარი არის ცოდვების მიტევება ცოდვების მიტევებაზე ბრაზობდნენ იუდეველები როცა ქრისტემ განღვეული განკურნა და უთხრა რომ მოგეტევა შვილო შენი ცოდვები და ესენი გაბრაზდნენ როგორ შენ ვინახარო რომ ცოდვებს პატიებ ხო და მან უთხრა რომ ზეკაცისას აქვს უფლება ცოდვების მიტევების და ეს მიტევების უფლება გადმოსცა ერთ წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესიას ეს არის მთავარი გვახსოვდეს ყოველთვის სხვა დანარჩენი ყველაფერი არის სისულელე და კარიკატურა არავის არაფერი არ ეპატიება თუ არა კურთხეული აი ეს ჯაჭვით ხელდასხმა და მიტევება არ მიტევა მე მომწონს ეს ღუდელი თუ არ მომწონს მას აქვს უფლება რომ ეცოდები მაპატიოს შემინდოს და სამოთხეში გამიშვას მის სიტყვას აქვს ძალა და შეკვრისა და გახსნა რა თქმა უნდა ძალიან დიდი ძალა უფლება აქვს ძალიან დიდი მადლობა მამა გიორგი რომ ამ დიდებულ და ჩვენთვის საყვარელ დღესასწაულზე იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი და ასე საინტერესოდ ისაუბრეთ შევახსენეთ მაყურებელს გადაცემის სტუმარი იყო ნარიყალაზე მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას ვინც ჩვენთან ერთად ხართ გილოცავთ პეტრე პავლობის დღესასწაულს გამოგზავნებთ გადაცემას საინტერესო თემაზე საუბრით სიამოვნებით წარმოგიდგენთ შემდგომ სტუმარს შემოგვიერთდა კონტროლის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი ბატონი რობიზონ ციკლაური ჩვენ დავისაუბროთ ალკოჰოლის მავნეზე გავლენაზე და
მისგან თავის დაღწევის გზებზე. იმედია შევძლებთ ამას. დიამშტობისა ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუდიის სტუმარი და გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. მადლობა. პეტრე პავლობას. მეც გილოცავთ. დიდი მადლობა. ბატონ რობიზონ, ქვეყანაში სადაც უძველესი დროიდან არსებობს ღვინის კულტურა და ტრადიცია, როგორც ამბობენ, მე წავიკითხე გარკვეული კვლევები, არ იდგა ეს პრობლემა, რასაც ალკოჰოლზე დამოკიდებულება ჰქვია, თუ არ ჩავთვლით ერთეულ გამონაკლისებს, თუმცა სტატისტიკის მიხედვით 80-90-იანი წლებიდან უფრო მასშტაბური გახდა და ბიოფსიქოსოციალურ პრობლემად იქნა აღიარებული და სენად წოდებული ეს დაავადება. ბევრს გონია, რომ ეს არც ისე მნიშვნელოვანია, თქვათ, და მისგან მარტივად დააღწევს თავს, მაგრამ ალბათ ჩვენს ირგვლივ ერთი ადამიანი მაინც მოიძებნება, ვინც ამ სენით არის დაავადებული. მარტივად დავსვამ პირველ შეკითხვას, რატომ ხდება ადამიანი ალკოჰოლზე დამოკიდებული? როგორც აღნიშნეთ, საფუძველი აქვს, შეიძლება მყარიც დაუშვათ, თუ რატომ მიწყებს ადამიანი ინტენსიურად ალკოჰოლის სასმელების მიღებას. რატომ? მაგრამ ეს პრობლემა მარტო საქართველოში არ აქვს, სოციალური პრობლემაა ძირითადად წამყვანი შეიძლება სოფლიოში. სოფლიოში ეს პრობლემა არსებობს და ძალიან მწვავედ. 3.5 მილიონი ადამიანი იღუპება ყოველწლიურად ალკოჰოლის გამო სოფლიოში. და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროპა არის უფრო მძიმე მსმელი რეგიონი, ყველაზე მსმელი რეგიონი, ვინაიდან თუ ავიღეთ მონაცემებს, სოფლიოს საშუალო მონაცემი ალკოჰოლური სასმელების მოხმარების არის დაუშვათ 6 ლიტრი სუფთა ალკოჰოლი ერთ სულ მოსახლეზე წელიწადში, მაშინ როცა ევროპაში არის 12 და რუსეთში? რუსეთი ევროპასთან ძალიან ახლოს ევროპაში შედის, ევროპის მონაცემებში შედის და საქართველოს ახლოს არის ამ მონაცემებთან. შეგვიძლია ვთქვათ, რომ 8-10 ლიტრის ფარგლებში არის ეს მონაცემი წელიწადში. და ეს ბევრია, ხო? რასაკვირველია ბევრია. აქ უფრო მაგარ და ძლიერ სასმელებზეა საუბარი, 80-90-იანი წლები რო ახსენე. უფრო თქვა აი ღვინის კულტურა უფრო უკან იწევს და გადადიან რაღაცა სპირტიან სასმელებზე, სოციალური პრობლემა საერთოდ სასმელებს და ასე შემდეგ. სოციალური პრობლემა საერთოდ ძალიან მოქმედებს, დაუშვათ უმუშევრობა ძალიან მოქმედებს, სტრესი ასევე, სტრესი და ალბათ ნუ ღვინოზე ცოტა თავ შევიკავე, იმიტომ რომ შეიძლება დადებითი ვთქვათ და უარყოფით ვთქვათ, ვინაიდან ღვინო არის ქართულ ცხოვრებაში და აგრეთვე ქრისტიანულ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. ღვინო ახარებს გულსა კაცისასა, რა თქმა უნდა თუ ზომიერად მიიღებს იგი და არა ძალიან სწორად აღნიშნეთ, აქ თავარი არის ზომიერება. რამდენად ზომიერად მოიხმართ ჩვენ ალკოჰოლის და ალბათ თავარია კიდევ რამდენად სწორად არის ღვინო, ანუ სუფთა ღვინოს ვიღებთ თუ საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრულია დაუშვათ, რომ ეს ფალსიფიცირებული, არარეგისტრირებული დაუშვათ, ნუ უნდა იყოს რეგისტრირებული, არ უნდა იყოს ფალსიფიცირებული, ფალსიფიკაციას იშლება კანონით. და თუ შევეხებით მაგარ სპირტიან სასმელებს, რა თქმა უნდა, საქართველოში და სოფლიოში, არა მარტო საქართველოში, იმიტომ რომ ასეთი პერიოდები სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანას აქვს, როგორც საქართველოს ჰქონდა. და კი მატულობს მაგარი სპირტიან სასმელების წილი ალკოჰოლის სასმელების მოხმარებაში. და უმჯობესია, რასაკვირველია, ძალიან ბევრი კვლევებია დადებული დაუშვათ ღვინოსთან მიმართებაში, რამდენად როდესაც ზომიერების ფარგლებში ვიღებთ ღვინოს, თუ რა დადებითი შედეგი შეიძლება მოიტანოს. ხარისხს თუ აქვს მნიშვნელობა, აი რატომ იცით ბატონ რობიზონ, აი ხშირად გამიგე სხვა შორის რამდენიმე ხნის წინ მოვისმინე, საკმაოდ ისეთი ცნობილი მდიდარი ადამიანები, მათ შორის ჰოლივუდის ერთ-ერთ სენატად ითვლება ეს. აი ცოტა ხნის წინ დაამთავრა და ეს ჟურნალისტებს განუცხადა, არც მალავენ ამას ზოგიერთი ცნობილი მსახიობები, მაგალითად აი ბენ აფლეკი მახსენდება, რომელმაც ცოტა ხნის წინ დაასრულა სარეაბილიტაციო კურსი და მან პირობა დადო თავის გულშემატკივრებთან და ასევე რეჟისორებთან და აღიარა ისიც, რომ ძალიან ბევრი დაკარგა ამ პერიოდში. რატომ გავიხსენე ეს მაგალითი? ანუ ხშირად ამბობენ ხოლმე, აი ჩემს მეგობრებშიც მომისმენია, რომ აი იმას რა გახდის ცუდად, ეხა ის მილიონერია ვთქვათ და ხო წარმოგიდგენიათ ეხა როგორ სასმელებს ამს არა? აი ჩვენთან, ჩვენ ფოზოროში ადარო რაღაცა 25-30 ლარს რომ მიცემს თითო ბოთლ ალკოჰოლში, რასაკვირველია განსხვავდება, მაგრამ ხარისხს თუ აქვს მნიშვნელობა, როდესაც გადაჭარბებული დოზით ვიღებთ? ალბათ აღარ, იმიტომ რომ რადგან ჭირდება უკვე რეაბილიტაცია, აქ ხარისხზე არ არის ლაპარაკი, აქ არის საუბარი რაოდენობაზე.
კი, რა თქმა უნდა. ჩვენ სოციალური პრობლემა ვახსენეთ, არის კიდევ ფსიქოლოგიური პრობლემა, რომელიც შეიძლება დაუშვათ ისეთ გამოჩენილ მსახიობს, როგორიცგან ბრძანეთ და ეს ერთ-ერთი თორე ახლა რო ჩამოყო დიდი სია ეს. არის ეს პრობლემები, რომელიც განაპირობებს დაუშვათ ინტენსიურ მოხმარებას ალკოჰოლის სასმელებს. დამოკიდებულება ყალიბდება მაშინ, როდესაც სისტემატურად ხდება ალკოჰოლის სასმელების დოზების მიღება, ანუ ყოველდღიურ რეჟიმში და ჩვენ რომ ვთქვათ, რომ დაუშვათ მცირე დოზებითაც ყოველდღიურ რეჟიმში მივიღოთ ალკოჰოლის სასმელი, არ იქნება გამართლებული. ხან ერთი ჭიქა ღვინო, ეს ქართველი ადამიანი გლეხია, ერთი ჭიქა ღვინო სადილზე მიირთმევდა ხოლმე და ანუ სუფთა ღვინოზე არის საუბარი, ამ შემთხვევაში იგივე თქვა წითელი. ხო, რასაკვირველია, ну საერთოდ ცნობილია, რომ 1-2 ჭიქა, ანუ ორი სტანდარტული ერთეული შეიძლება ზომიერების ფარგლებში ჩაითვალოს, მამაკაცებისთვის და ქალებისთვის, ქალბატონებისთვის ერთი სტანდარტული ერთეული, ორსულების საერთოდ არ შეიძლება სასმელების მიღება. როდეს ჭარბად ითვლება, როდესაც ამას გავცდები და მით უმეტეს ხშირია მძიმე ეპიზოდური დალევები, როდესაც 16 სტანდარტულ ერთეულს გადავაჭრებთ. დიახ, ვინაიდან ბევრი დრო არ გვაქვს ნაბახუზებზე რომ გადავიდეთ ბატონო რობიზონ და ანუ როდის თვითონ ადამიანები იშვიათად აღიარებენ, რომ აი მე ვარ ალკოჰოლ დამოკიდებული ან ვარ წამალ დამოკიდებული. გარშემო, ანუ ოჯახის წევრები უფრო წუხდებიან ხოლმე დასაწყისში. როდის ხვდება, თქვა, ოჯახის წევრი, რომ ეს ადამიანი არის სამკურნალო, არის აუცილებლად სპეციალისტთან მისაყვანი და აი ნაბახუსებს ამ შემთხვევაში აი რა როლი აქვს, ანუ თუ კი ადამიანს ძალიან უჭირს დილით გადატანა წინა დღეს დალეულის. აი აქედან გამომდინარე შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ, რომ მიდრეკილი არის უკვე ამ პრობლემისკენ. ნაბახუსები შეიძლება ნებისმიერ ადამიანს, როდესაც მძიმე ეპიზოდური დალევა იქნება, ამ შემთხვევაში შემდეგ ნაბახუსები ასე თუ ისე დგება ეს მომენტი და ანუ რასაკვირველია ამ დროს და რა დროს შეიძლება, როგორც თქვენ ვზანეთ, ეს შეკითხვის ფორმა იყო, ხო, რა დროს შეიძლება ვთქვათ, რომ დაუშვათ ის დამოკიდებული. როდესაც მოთხოვნილება არის, რომ ყოველდღურად მიიღოს ალკოჰოლის სასმელი, ხო? აი ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ უკვე ყალიბდება დამოკიდებულება. და თუ ეს ხდება ჭარბად, ამ ალკოჰოლის სასმელების მიღება, ეს თვლად უდია ჯანმრთელობის. ნაბახუსებზე რომ იბრუნებენ სიმთვრალეს და გამოდიან ვითომ ალკოჰოლით აი სხვადასხვა საშუალება არსებობს გამოსვლის. აქ მთავარი მომენტი ის არის, რომ ალკოჰოლის ნახევრად დაშლის პროდუქტები ძალიან დიდი რაოდენობით არის ადამიანის ორგანიზმში და რომელიც განაპირობებს სხვადასხვა დაუშვათ სიმპტომების გამოვლინებას, ხო, არასასურველი. მაინც მინდა გითხრათ, რომ ალკოჰოლის სასმელების ასეთ სისტემატიური და ჭარბი მიღება განაპირობებს გვიძლის ციროზის 10-დან 7 შემთხვევად დაკავშირებულია ალკოჰოლის მიღებასთან. ну საქართველოშიც რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ კიდევ სხვა უამრავ დაავადებას იწვევს გარდა ყველა ორგანოს და ორგანოს სისტემას ეხება ალკოჰოლური დაუშვათ დამოკიდებულების შედეგი. მაგრამ ნუ შესაძლებელია რასაკვირველია ახლა ეს არ არის, რომ ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ დროს თქვათ უარი დაუშვათ ჭარბი მიღებაზე. გასაგებია. ეს პრობლემას არ წარმოადგენს. ბატონო რობიზონ, ელენსაბედმაც აღნიშნა, ჩვენ სამწუხაროდ ბევრი დრო არ გვაქვს და ამიტომ ამ საკითხსაც რომ შევეხოთ, ну, ბევრი ფაქტორი არსებობს, ჩვენ რამდენჯერმე ვთქვით ეს სიტყვა, რომ ბიოფსიქოსოციალური ფაქტორია, აქ ალბათ ხელმისაწვდომობაც ერთგვარი ფაქტორია იმისა, რომ სტატისტიკა იზრდება და გაცილებით მცირე ასაკში იწყებენ ალკოჰოლის მოხმარებას, ხო შეიძლება წლების წინ თუ კი სტატისტიკურად ჩამორჩებოდნენ ქალბატონები მამაკაცებს რაღაცა პერიოდები არსებობს, როცა პირიქით უსწრებენ კიდევაც, თუმცა ამაზე არ შევჩერდეთ. რა მინდა გკითხოთ, გამოსავალი, აი ელისაბედმა ახსენა, ხშირად მსმენია იგივე ჩემი მეგობრებისგან, რომ აი ხა რო არ დავლიო, ძალიან ცუდად ვარ და არ შემიძლია, თუმცა მე მithქვავს, რომ ხა შენ კი არ ბოდიში ამ სიტყვისთვის გამოდიხარ პახმელიდან, პირიქით შედიხარ ისევ სიმთვრალეში და ხვალ ისევ ასე იქნები, ზეგ ისევ ასე იქნები. ჯობია რომ რაღაცა გადალახო ეს სიმძიმე და გამოხვიდე, მაგრამ უჭირთ ეს. აი რაშია გამოსავალი? როგორ უნდა დააღწიოს აი ამ მძიმე მდგომარეობას ადამიანმა თავი, რომელიც არათუ კვირები თვეობით სვავს ზოგი და არის მუდმივად აი ამ რაღაც გაბრუებულ სიტუაციაში, კარგავს ყველაფერს, ხელიდან ეცლება ყველა და ასე შემდეგ. დგება ძალიან ცუდი შედეგი. პრობლემა ალკოჰოლის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, გეთანხმებით, ასეთი მსოფლიოში ასეთი მონაცემი არსებობს, რომ თუ 15 წლამდე იწყებს ალკოჰოლის მიღებას მოზარდი, 5-ჯერ მეტი რისკია, რომ ალკოჰოლ დამოკიდებული გახდეს.
ჩვენი კვლევების საფუძველზე, მოსწავლეებში ჩავატარეთ ეს კვლევა ისე როგორც მოზრდილ მოსახლეობაში და გვინდა ვთქვათ, რომ სადღაც 85%, 16 წლის მოსწავლეებში ჩავატარეთ, 85% მოსწავლეებს აღნიშნავს, რომ ერთხელ მაინც მიღებული აქვს ალკოჰოლის სასმელი. აქედან ბოლო ერთ თვის განმავლობაში არის 44%, რომელიც აღნიშნავს და 20%-მდე არის, რომ დავუშვათ ამ ბოლო ერთ თვის განმავლობაში ქონდა მძიმე ეპიზოდური დალევა. ეს გამომდინარე იქიდან მცირე ასაკში კაც. ასე მცირე ასაკში. და სხვადასხვაშორის 13 წლამდეც არის 62%-ია სადღაც, რომელსაც 13 წლამდე გაუსინჯავს დაულევია. ძნელია განკურნება ამ სენსგან. ძალიან არ გვაქვს თითქმის დრო გაგვაქვს. განკურნება, რა თქმა უნდა, ეხლა ძნელი არ არის, ეს დამოკიდებულება კი არის პრობლემა, მაგრამ შესაძლებელია ნელ-ნელა შემცირებით. აი როგორ დაიწყოს შემცირებით? თუ დღეში სვამდა დაუშვათ 5 და 6 ჭიქას, ხო? შესაძლებელია რომ მეორე დღეს უფრო ნაკლები დალიოს. შემდეგ უფრო ნაკლები დალიოს და დაუშვათ ეცადოს რომ ისევ ალკოჰოლით არ გამოვიდეს, ასე ვთქვათ, პახმელიაზე. რითი გამოვიდეს? სხვა საშუალებებია. სითხეები, რაც გასაშვებელია. გადასხმები რამდენად შველის ამ დროს? აქ არის ერთი დაუშვათ სიმთვრალე და არის ინტოქსიკაცია. თუ არის ინტოქსიკაცია ალკოჰოლური, სიტყვაში გადასხმები პირდაპირ ჩვენებაა. და ძალიან აქტუალური და საინტერესო თემა არის, თუმცა ვასრულებთ და გვექნება ალბათ შესაძლებლობა რომ სხვა დროსაც გავაგრძელოთ ამ თემას. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რაც ჩვენ საუბრიდან დღეს გამოვიტანეთ, გამოსავალი ყველა მდგომარეობიდან არსებობს, მათ შორის შესაძლებელია ალკოჰოლის მამნე ზეგავლენასაც დავახციოთ თავი. თემაზე საუბრობდა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი ბატონი რობიზონ წიგლაური. განვაგრძობთ გადაცემას სიუჟეტ შემოგთავაზებთ. ფართო საზოგადოებისთვის უცნობია, რომ საპატრიარქოს ტელევიზიის სივრცეში ამ შენობაში არსებობს ქართული არისტოკრატიის ერთ-ერთი უკანასკნელი მოჰიკანის ბაბოდ დადიანის სახელობის მუზეუმი, სადაც დამთვალიერებელს შეუძლია არაერთი საინტერესო მასალა, ინფორმაცია მის შესახებ ნახოს და დაათვალიეროს. ქეთევან ვაშაკიძემ მოამზადა სიუჟეტი, ვნახოთ. ცოცხალი წარსული, ბაბო დადიანის მემკვიდრეობა, უჩვეულო და განსაკუთრებული ოთახი საპატრიარქოს ტელევიზიის სივრცეში, ნუ თუ წინაპართაგან წასულა ყველა. ეს ჩვენი სამშობლოს ნაწილია, გარდასული, მაგრამ მუდამ თანამდევი დრო. ქართული არისტოკრატიის ერთ-ერთი უკანასკნელი მოჰიკანის, ბაბო დადიანის ოთახ-მუზეუმი. ეს მისი მემკვიდრეობის მხოლოდ ნაწილია. ზოგიერთ აქ წარმოდგენილ ექსპონატს საქართველოს დიდ მუზეუმებშიც კი ვერ მოიძიებთ. ეს ის ფოტოები და მემორიალური ნივთებია, რომლებიც ქალბატონმა ბაბომ უმძიმეს პირობებში, ორ გადასახლებაში გადამალული თანატარა და როგორც განძი შემოგვინახა შთამომავლობას. ერთ-ერთ შეფასებაში ვკითხულობთ. აქ ყოველ ფოტოს თავისი ბიოგრაფია აქვს. მათ მსგავსთან ახვით და გაცნობით ევროპაში მუშკეტერები და მეფეთა ქრონიკები იქმნებოდა. ეს ფოტოები ძელიან თავის დიუმებსა და სტენდალებს. აქ ძირითადად ერთი ნათესაური წლის ფოტოგალერეა და მემორიალური ნივთებია გამოფენილი. ამ ოთახ-მუზეუმის საფუძველზე ყოველგვარი პოლიტიკური დღემდე უშედეგო მტკიცებების გარეშე ნათლად ჩანს, რომ აფხაზეთის საქართველოს განუყოფელი ნაწილია. აფხაზეთის უკანასკნელი მთავარი მიხეილ შარვაშიძე, აი მისი სავარძელიც. ბაბო დადიანის წინაპრები არიან შარვაშიძეები და დადიანები. ეს არის საქართველოს უწყვეტი ისტორიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ოჯახური საგა. დადიანების და შარვაშიძეების გარშემო შემოკრებილი მთელი ქართული არისტოკრატია და მხოლოდ საქართველოსთვის ნიშანდობლივი ძიძიშვილობის ინსტიტუტი, თავადთა და გლეხთა დამოყვრების ისტორიები. როგორც ხედავთ, მუზეუმის ექსპოზიცია კამერულია, თითოეული ექსპონატი დამოკიდებულია ერთმანეთთან და ამ ფოტოებითა და საგნებით გამოხატული მოგონებები ჩვენი სამშობლოს ცოცხალი წარსული, განსაკუთრებულ ემოციებს აღძრავს. მით უმეტეს, როცა თითოეული აქ წარმოდგენილი პერსონის ბიოგრაფიებს ვეცნობით ეპოქათა ფონზე. ეს ოთახ-მუზეუმი საპატრიარქო ტელევიზია ერთსულოვნების განსაკუთრებული, თითქოს საკრალური სივრცეა, რასაც ნაზიარები დამთვალიერებელი ვაკვირდებით და აქედან სიამაყის გრძნობით სავსე გამოვდივართ, იმიტომ რომ ეს ჩვენი სამშობლოს გუშინდელი დღეა. რომ ამ ღირსებით სავსე ადამიანების გენი იმედია რომ ცოცხლობს, რადგან როგორც ეკლესიასტე ამბობს, რაც იყო, ისევ ისე იქნება.
Დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვერთდით და გვიყურებთ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარ შემოგვერთდა საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ქალბატონი სოფო ნიკოლაძე. დილამშვიდობისა ქალბატონო სოფო. ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუდიის სტუმარი და გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, რა თქმა უნდა. მადლობა, მეც მოგესალმებით პირველ რიგში, მეც გილოცავთ დღევანდელ დღეს, ნუ უდიდესი ქრისტიანული დღესასწაულია დღეს და რაც შეეხება ჩვენი საუბრის თემას. ესე იგი ჩატარდა კრაკოვში პოლონეთის ქალაქ კრაკოვში სასკოლო ჩემპიონატი ჭადრაკში და ქართველი მოსწავლეებიც იღებდნენ მონაწილეობას. სწორედ ამ თემაზე გვინდა რომ გკითხოთ. რამდენად კმაყოფილი ბრძანდებით, როგორ იასპარეზეს ქართველმა მოსწავლეებმა, საინტერესოა. იგი კრაკოვში გაიმართა 29 ივნისიდან 9 ივლისის ჩათვლით ევროპის სასკოლო ჩემპიონატი მოსწავლეებს შორის, ანუ იგი კატეგორიები იყო დაწყებული 7-დან 17 წლის ჩათვლით. საქართველოს ნაკრები ძირითადად დაკომპლექტებული იყო, პრაქტიკულად დაკომპლექტებული იყო თბილისის საერთაშორისო საჭადრაკო აკადემიის მოსწავლეებით. ნუ აღსანიშნავია, რომ ჩვენ ბავშვებმა საკმაოდ რთულ ბრძოლაში და საკმაოდ ისეთ ძლიერ მეტოქეებთან ბრძოლაში, ნუ შესანიშნავი შედეგი აჩვენეს. ჩვენ გვაქვს 2 ვერცხლის medali 17 წლამდე ასაკის ჭაბუკთა 17 წლამდე ასაკის გოგონათა შორის, ნუ ესენი არიან ნიკოლოზ პეტრიაშვილი და ლილე ქორიძე, ნუ ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ისინი ბოლო ტურამდე ჩემპიონობისათვის იბრძოდნენ, პირველზე იყვნენ, მაგრამ აი რაღაცა დამატებითი მაჩვენებლებით ადგილები გაიყვეს და აი შეიძლება ითქვას, რომ არ გაუმართლა სპორტულად, თუ საბოლოოდ ვერცხლის medals დაჟერდნენ. სულ რამდენი ესე იგი სულ 25, ესე იგი ჩვენგან იყო 9 ბავშვი იყო, 7 იყო აკადემიის მოსწავლე და 2 იყო ფოთის საჭადრაკო სკოლის. ასაკობრივი კატეგორია ჯგუფები? აი ყავდა ბავშვები 7 წლამდე ასაკში 9, 11, 13, 15, 20. კი, 7 წლამდე ასაკში ვდანახოთ როგორი ბავშვები, ესოშიც თურქი ბავშვი გახდა ჩემპიონი და ნუ რაღაც საოცარი სიტუაცია 7 წლამდე ისეთი ემოციები, ნუ ქართველი ბავშვი თამაშობდა ბაღის მოსწავლე. ძალიან ისეთი საცილოსანახავი იყო მისი ემოციები პარტიის დროს, ეს აგება მოგება და ეს ბავშვები ისე განიცდიან ხოლმე, რომ ძალიან ის ყო. აგრეთვე ტურნირის დროს ჩატარდა ესე იგი ჩემპიონატი ელვისებურ ჭადრაკში. ელვისებურ ჭადრაკი არის 3 წუთი თელ პარტიას, საკმაოდ რთული სათამაშო და აღსანიშნავია ჩვენ ბავშვებმა ძალიან კარგად თამაშეს. ქართლის პეტრიაშვილი ევროპის ჩემპიონი გახდა და 11 წლამდე ასაკის გოგონების შორის მარიამ გვათულა მეორე ადგილზე გავიდა და ისიც აღსანიშნავია არც ერთი ბავშვი ათეულს მიღმა არ დარჩენილა. აი თქვა ჩოთა ხოდაშნელმა 15 წლამდე ასაკში მესამე-მეხუთე ადგილი გაინაწილა, მეხუთე ადგილზე გავიდა ილია კავკასიძე, ესევე ლუკა კილაძე. ანუ ძალიან კარგი შედეგები და ნამდვილად ძალიან კმაყოფილები ვართ. ზოგადადაც საინტერესოა აი ამ კონკრეტულ ასპარეზს რომ დავანებოთ თავი. რამდენად არსებობს ინტერესი, ვთქვათ, მე ვიცი რომ ასაკობრივი ზღვარი შეუზღუდავია, თქვენ ეთერს მიმართ საუბრობთ რომ დიდი სურვილი მაქვს რომ სიცოცხლის ბოლომდე შეგიძლია ითამაშოთ ჭადრაკისამდე, მათ შორის ჭადრაკის სწავლა. აი მინდა აღნიშნო ჩვენი ლეგენდარული ნონა გაფრინდაშვილი, რომელიც 77 წლისაა, დღესაც აქტიურად თამაშობს სენიორ მოჭადრაკებში და თუ აი თავისუფლად 5გზის ჩემპიონი იყო ქალთა შორის, უკვე სენიორობშიც აი 65 წლის ზემოთ 5გზის სოფლიო ჩემპიონია უკვე. ეხლა თქვენ მე დამამშვიდეთ და მითხარით, ვინ ყავთ ყველაზე ასაკოვანი, რა უბრალოდ ის არის, ანუ მეც რომ გამიჩნდას мотиваცია მოვიდეთ თქვენ. შეგიძლიათ 80 წლამდე 70 წლის ასაკში ვისწავლოთ ჭადრაკი, თავი ესურველი და მონტომება. აჰა. ყველაზე მცირე წლოვანი რა მხელა გყავთ? აი თქვა მე თვითონ ჭადრაკს თამაში 2 წლის ამისწავლე. ისევე როგორც ახლა თქვენ ბძანეთ რომ 7 წლამდე ბავშვები იღებდნენ ჩემპიონატში მონაწილეობას და შესაბამისად 2 წლის ბავშვები და უნდა ნახოთ რომ ეს თქვა თამაშის დროს ყავს რაღაცა სათამაშოები ულაგია ხოლმე ტკბილეული და ნუ სათამაშოებთან თამაშობენ. სხვათა შორის არ ვიცი ეს საჯარო სკოლებში რამდენად არის ჭადრაკი შეტანილი ერთ-ერთ არის ხო? კერძო სკოლაში ძალიან ბევრგან ჭადრაკს ასწავლიან, ჩემი შვილები სწავლობენ და ძალიან მიხარია. ძალიან სასიამოვნოა, ეს საჯარო სკოლებშიც ბევრ სკოლაში ისწავლება და მე თვითონ ძალიან სასარგებლოა. თქვათ ესეთ რაღაც იყო აი გერმანიაში ჩაატარეს ესეთ ექსპერიმენტი, ბოწყოლები ხოსოთ არ მახსოვს. ანუ ჯგუფები იყო, რომელიც თქვა ჭადრაკს თამაშობდნენ, სწავლობდნენ, ვინც არ თამაშობდა. აი მე რო შეადაა თქვა 1 წლის მერე აკადემიური მოსწრება, იმათი ვინც ჭადრაკს სწავლობდა, საკმაოდ გაცილებით მნიშვნელოვნად მოსწრებდა. სხვათა შორის აი სვამე ხოლმე ასე ჩეკითხავს, ჭადრაკი სპორტიაო და მე ერთ-ერთი მოჭადრაკის პასუხი მოვისმინე, რომ სპორტი არის ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან დიდ ფიზიკურ მომზადებას ჩნია ვისკითხავთ. აი თქვა მაიაჩი ბუდაინძე თulis ვითხავს უნდა იჯდა. ჭადრაკი სპორტი, მისთვის ჭადრაკი მეცნიერება. აი თქვა ნონოსის ჭადრაკი სპორტია. ანუ თქვენ ის რა არის?
ჩემთვის ვთქვი ხელოვნება. ხელოვნება. სპორტიც არის ხელოვნებაც არის და მეცნიერებაც. ანუ ყველაფერი ერთად არის მეცნიერება. მინდა აი ამ სამეოს დავეუფლო. იმდენად ლამაზია საჭადრაკო პარტია, თქვა ისეთივე სიამოვნებას ვიღებ, როგორც აი ლამაზი ფილმის ნახვისას, აი მუსიკის მოსმენისას, ისეთივე გაცდა მაქვს, როცა ჭადრაკის ლამაზ პარტიას უყურებ. და სექტემბერში ტარდება 53-მე მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა, რისთვისაც ქართველი მოჭადრაკეები უკვე აქტიურად ემზადებიან. აი ამაზე რას გვეტყვით? ესე იგი, საკმაოდ აქტიური მომზადება მიმდინარეობს და ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ეს პირველად საქართველოში პირველად ტარდება მსგავსი დონის ტურნირი სპორტული არ მარტო ჭადრაკის, საერთოდ სპორტის ისტორიაში, იმიტომ რომ 190-მდე ქვეყანა იქნება და 3000 სპორტსმენი. ანუ პლუს აი ძალიან დიდი ინტერესი იქნება მსოფლიო მედიის მხრივაც, იმიტომ რომ ჩვენთან კოჩის ჭადრაკი რაღაც ინტერნეტში მიმდინარეობს საჭადრაკო პარტიების ჩვენება, ну 15 მილიონამდე ვიზიტორი იქნება მარტო. ანუ საქართველოს ქართული ტრადიციების შესაძლოა კარგად მოგეხსენებათ, ჩვენი ქალთა ნაკრები 4-ჯერ იყო ოლიმპიური ჩემპიონი, ისიც მინდა ვთქვა, რომ პირველად 1992 წელს საქართველოს ქალთა ნაკრები პირველი გახდა ქართული სპორტის ისტორიაში ოლიმპიური ჩემპიონი და შესაძლოა იმედი გვაქვს, რომ აი ჩვენები შეძლებენ შესაბამისად ითამაშონ. ჩვენ წარმატებას ვუსურვებთ ქართულ მოჭადრაკეებს. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი. იმედია სხვა დროს რომ მოგიწევთ, მე უკვე შემეძლება რამდენიმე სხვა გავაკეთოთ თქვენთან. ძალიან დიდი მადლობა შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი სოფო ნიკოლაძე. გრძელდება გადაცემა, ჩანახად შემოგთავაზებთ და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. არის წარსული, აწმყო და მომავალი. და უფრო სწორად რომ ვთქვათ, არის წარსული და მომავალი. იმიტომ რომ აწმყო იმ წამს დადადის წარსულში. ეს ჩვენი ნაკლია რომ დროში ვერ ვჯდებით ჩვენ. ეს ჩვენი ნაკლია რომ დროს ვერ ვიყენებთ. მე გაოცებული ვიყავი როგორ აფასებენ გერმანიაში დროს. ვეკითხებოდი თუ როდის სდგებით ძილის შემდეგ 5-ის ნახევარზე და მერე მიდიან სამსახურში და ზუსტად 6 საათზე იწყებენ მუშაობას. მისე განაწილებულია დრო, რომ თითქოს დღეც გრძელდება და თითქოს ღამეც გრძელდება. ადამიანი, როცა ასეთი კაცრი განრიგი აქვს მას, ის ყველაფერს ასწრებს. საქმეს ვერ ვასწრებო, ჩვენი ადამიანები ამბობენ. ეს იმიტომ, რომ ის დგება 11-12 საათზე. რა უნდა მოასწროს მან? დილის პერიოდში, თქვათ 6-დან 12-მდე, ისე ადვილად აკეთებს ადამიანი, ისეთი ვახვილი გონებით აკეთებს, რომ შუადღის შემდეგ უკვე სულ სხვა არის. ჩვენ უნდა დავფიქრდეთ ამის შესახებ, დავაფასოთ დრო. დავრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას და გილოცავთ პეტრე პავლობის დღესასწაულს. შემოგვერთა სტუმარი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, მწერალი აკაკი მინდიაშვილი. დილომშვიდობისა ბატონო აკაკი. მოგესალმებით, გილოცავთ პეტრე პავლობის დღესასწაულს. თქვენს და ჩვენს მაყურებლებს პროვოს და ესეთ. დიდი მადლობა, გილოცავთ თქვენს და გილოცავთ ასევე ორი ახალი წიგნის გამოცემას. მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ გამოიცა ბატონი აკაკი მინდიაშვილის ორი ახალი წიგნი. ერთი სახელწოდება არის გინდა გადარჩე და მასში შესული არის ბატონი აკაკის
საღვთისმეტყველო თხზულებები, ხოლო მეორე სახელწოდება არის ღმერთი სამშობლო ადამიანი და მასში აკაკი წერეთლის შემოქმედება არის განხილული არა მხოლოდ ლიტერატურის მცოდნეობითი, არამედ ქრისტიანული მოძღვრების კუთხითაც და ამ წიგნში აკაკი წერეთელი წარმოგვიდგება როგორც ღრმადმორწმუნე ეკლესიური ადამიანი, ქრისტიანობის დიდი აპოლოგეტი, რითაც ეს დიდი პოეტი და საზოგადო მოღვაწე ჩვენთვის კიდევ უფრო ახლობელი და ძვირფასი ხდება. ბატონო აკაკი, სწორედ აი ამ წიგნის შესახებ გსურს რომ დღეს ვისაუბროთ. ეს არის ღმერთი სამშობლო და ადამიანი და ვიდრე თქვენ გადმოგცემთ სიტყვას დიდი შეფასება მისცეს ცნობილმა მეცნიერებმა ამ წიგნს და მე მინდა რომ ბატონი როსტომ ჩხეიძისგან ჩვენი მაყურებლისთვის კარგად ნაცნობი მწერლისგან დაწერილი რეცენზიიდან ამოვიკითხო პატარა ნაწყვეტი. ესე იგი, როსტომ ჩხეიძე ვრცელ რეცენზიაში წერს, რომ აკაკის შემოქმედებაში ქრისტიანული ნაკადის შესწავლას ადრე თუ გვიან უნდა მინიჭებოდა ის მასშტაბურობა, რასაც იმსახურებს და თუ ვინმე შეეძლო ერთ უპირველეს უდავოდ აკაკი მინდიაშვილს, რომლის მონოგრაფიულ ნაშრომი წარმოდგება ახალ ეტაპად ამ გრანდიოზული შემოქმედის შესწავლა გააზრების გზაზე. ეს ნაშრომი არის კიდევ ერთი დამადასტურებელი ქართული ლიტერატურის მცოდნეობის მაღალი რანგისა, ძალდაუტანებლად რომ მოვექცევით დასავლური სამყაროს შუაგულში. აკაკი მინდიაშვილმა, როგორც ახალი ჟანრის, რელიგიური ესეისტიკის დამამკვიდრებელმა ჩვენს კულტურულ საზოგადოებრივ რეალობაში ქრისტიანი ღვთისმსახურის განსწავლულობითა და ნიუანსობრივი სიღრმით გამოკვეთა მონუმენტური ფიგურა აკაკი წერეთლისა, როგორც ახალი დროის ჰიმნოგრაფისა და წინასწარმეტყველისა. ასეთი არის ბატონი როსტომ ჩხეიძის შეფასება, ეს არის ნაწყვეტი მიცი რეცენზიიდან. ბატონო აკაკი, თქვენს წიგნს წინა თქმაში წამწვარებული აქვს უცნაური ნათელი და საიდუმლო სიტყვება და რა უცნაურ ნათელზე და საიდუმლო სიტყვებაზე არის საუბარი, საინტერესოა. აკაკი წერეთლის სიტყვები ძეგარდმო მადლით ცხებული პოეტი ამ ცოდვიან წუთისოფლში წარმოადგენს ნათლის სვეტს, ღვთის რჩეულსა და ციურ მოციქულს. ეს სიტყვები საუკეთესო დახასიათებად გამოდგება თავად აკაკი წერეთლისაც. წმინდა მოციქულები საკუთარ თავს ქრისტეს კეთილსურნელებად მოიხსენიებდნენ ხოლმე. აი მაგალითად პავლე მოციქული ამბობს, რომ ჩვენ ქრისტეს მოწაფეები მისი კეთილსურნელებანი ვართ და ჩვენი მეშვეობით უფალი თავისი შემეცნების სურნელს ავრცელებს ჩვენი მეშვეობით, ჩვენი ხელით. ყველგან ჩვენ კიდევ ერთხელ იმეორებს პავლე მოციქულის სიცოცხლის სურნელებანი ვართ, ანუ ქრისტეს სურნელებანი ვართ ადამიანებისათვის მათთა სასიკეთოთო. ყოველგვარი გადაჭარბების, ყოველგვარი გაზვიადების გარეშე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აკაკი წერეთელი წარმოადგენდა ქრისტეს კეთილსურნელებას თავის დროინდელ საქართველოში, წარმოადგენდა იმ ღვთაებრივ საკმეველს, რომლის მეშვეობითაც ღმერთი უმეფოდ, უპატრიარქოდ, უქრისტეოდ, უეკლესიოდ, უმადლოდ დარჩენილ ცოდვებში გამოუსწორებლად და უნანელად ცხოვრებ სულიერად მკვდარ ქართველობას უკმევდა ღვთივშთაგონებულ სტრიქონებს, ღვთივსულიერ სიტყვებს ასულიერებდა, აცოცხლებდა და აფხიზლებდა. უიმედობაში მყოფ ქართველობას იმედს მატებდა, მცირედ მორწმუნედ სარწმუნოებაში განამტკიცებდა, ურწმუნო ადამიანებს წვენისაკენ მოაქცევდა და სიყვარულის გარეშე მცხოვრებ ქართველებს ღვთის სამშობლოსა და ადამიანების სიყვარულს ასავლიდა და უქადაგებდა არა მარტო თავისი სიტყვით, არამედ თავისი ცხოვრების წესითაც, რადგან აკაკისათვის სიტყვა და საქმე იყო ერთმანეთისაგან განუყოფელი. აკაკის ჰქონდა როგორც იაკობ მოციქული იტყოდა ასეთ შემთხვევაში რწმენა და ჩვენგან განსხვავებით ჰქონდა რწმენისმიერი საქმეები, ჰქონდა სარწმუნოება, მართალი სარწმუნოება და ჰქონდა სარწმუნოებრივი ცხოვრებაც. აკაკი წერეთელი უამრავ ადამიანს იზიდავდა, ხიბლავდა, აღაფრთოვანებდა არაიმდენად თავისი ფიზიკური მშვენიერების გამო. აკაკიზე ლამაზი და მშვენიერი მამაკაცები მრავლად იყვნენ იმ დროინდელ საქართველოში, არამედ იმ უცნაური ენით უთქმელი საიდუმლო არამატერიალური ნათელით, რომელიც აკაკის მთელი არსებიდან, არა მარტო მისი შინაგანი სამყაროდან, არამედ სახიდან, შუბლიდან, თვალებიდან, მისი სხეულიდანაც კი მოედინებოდა და ამას მძაფრად შეიგრძნობდნენ მისი თანამედროვეები. მაგალითად, ლევან გოთუა, ყველასათვის საყვარელი მწერალი, თავის ერთ-ერთ მოგონებაში ამბობს, რომ როდესაც აკაკი ვიხილე თვალი მომჭრაო იმ ნათელმა, რომელიც მისგან მოედინებოდა და მე ღმერთკაცი, ღმერთი მხოლოდ ასეთად წარმომედგინაო. გალაქტიონ ტაბიძე ამბობს, რომ აკაკის გამოხედვა ჰქონდა ღმერთის. ანასტასია
ხოშტარია იგონებს აკაკის შესახებ, რომ აკაკის სახე გასხივოსნებული იყო ღვთაებრივი მადლით, ზეგარდმო მადლით. იოსებ გრიშაშვილის ახმაში აკაკი წერეთელი ყოველთვის გავდა იმ ღმერთკაცს, რომელსაც ხალხი ქუჩაში გუნდ-გუნდად დახვებოდა. სერგო კლდიაშვილი ბევრისთვის ძვირფასი და საყვარელი მწერალი იგონებს, რომ აკაკი წერეთელი ეს იყო ზეციური მკვიდრი დროებით ჩამოსული დედამიწაზე ქართველი ერის სულიერი გამოღვიძებისათვის. იოსებ იმედაშვილს და შალვა დადიანს, როდესაც ისინი წერენ აკაკის შესახებ, ყოველთვის აგონებთ აკაკი ბიბლიურ წინასწარმეტყველს. ძალზედ საინტერესო მოგონება აქვს ცნობილ საზოგადო მოღვაწეს ილია ზურაბაშვილს. ილია ზურაბაშვილი ამბობს, რომ აკაკი წერეთლის სახიდან ისეთი იდუმალი, ისეთი სხივნართი შუქი გამოშვიოდა, რომ თვით ილია ჭავჭავაძის სახის უნატიფეს და ულამაზეს ნაკვთებსაც კი ჩრდილს აყენებდაო. რომელიმე ოთახში, სადაც ისხდნენ მაგალითად აკაკი წერეთელი და ულამაზესი მზეთუნახავი ქართველი ქალბატონები, როდესაც ვინმე უცხო შემოდიოდა, ვინც არ იცნობდა აკაკის, პირველად იკითხავდა აკაკის ვინაობას და მხოლოდ შემდგომ ამისა ულამაზესი ქალბატონების ვინაობას და როდესაც ეტყოდნენ, რომ ეს არის აკაკი წერეთელი, გაოცებულები ხელებს და თვალებს აღაპრობდნენ ზეცისკენ და წამოიძახებდნენ. ეს ნამდვილად ადამიანია თუ ზეციდან ჩამოსული ღმერთკაციო. ძალზედ საინტერესო მოგონება აქვს უნიჭიერეს პოეტს ალექსანდრე აბაშილს, რომელიც იგონებს ოპერაში ხანდარიდან როგორ დაინახა აკაკი, რომელსაც თავზე შარავანდი, ნათლის შარავანდი ედგა და აი ამ ნათლის შარავანდიდან ერთი სხივი მოსყდა და თავზე დამეცაო. მე როდესაც ამას ვწერ, ყველა დამემოწმება, ვისაც აკაკი თუნდაც ერთხელ მაინც უნახავს, რადგან აკაკი წერეთელი არა მარტო სახიდან, არა მარტო თვალებიდან, არამედ მთელი თავისი სხეულიდან უცნაურ ნათელს აფრქვევდა. მისი სხეული ანათებდა და აკაკი წერეთლის შემოსვლა ნებისმიერ ოთახში გავდაო დაბინდების ჟამს ანთებულ სანთელს და იმ სინათლეს, რომელიც ოთახში იყო, კიდევ უფრო ემატებოდა სინათლე არა მარტო აკაკის სხეულიდან, არამედ მისი სამოსიდანაც კი. აი ჩვენ ნახეთ, მხოლოდ რამდენიმე მაგალითი გავიხსენე აკაკი წერეთელს, როდესაც აკაკი წერეთლის შესახებ წერენ და მოგონებებს ბეჭდავენ მის შესახებ ცნობილი მწერლები, ყოველთვის ასოცირდება აკაკი წერეთელი ღმერთკაცთან, ბიბლიურ წინასწარმეტყველთან, ციურ მოციქულთან, რომელიც ღვთაებრივ ნათელს ფენს ქართველობას არა მარტო თავისი შემოქმედებიდან, არამედ თავისი ჰაბიტუსითაც კი. როგორ მიაღწია მან აი იმ მდგომარეობას, რომ იგი ღვთაებრივი მადლით, ზეგარდმო მადლით შეიმოსა და მე შემიძლია დაბეჭდებით თქვა, რომ აკაკი წერეთელი ჭეშმარიტად მადლმოსილი ადამიანი იყო და ამ მადლის მეშვეობით იზიდავდა იგი ქართველ ხალხს განურჩევლად ასაკისა, განურჩევლად სქესისა, განურჩევლად განსავლულობის განსაკუთრებით უყვარდათ და აკაკის მოგზაურობა რაჭარელი ჯგუფში ეს დოკუმენტური ფილმი არის ამის აუცილებელი სიყვარული შესახებ თუ დრო გვექნება ჩვენ ვისაუბრებთ ამის შესახებ. ფაქტობრივად აკაკი წერეთელმა ქრისტიანული ეკლესიური ცხოვრებით თავდადებული, სამსხვერპლო, თვითუარმყოფელი, თავგანწირული მსახურებით ღვთის სამშობლოსა და ადამიანების მიმართ მიაღწია იმ სიწმინდეს, რაც გახლავთ მიზანი თითოეული ქრისტიანისა და აღასრულა მცნებები უფლისა პავლე მოციქულის პირით გამოთქმული. ნუ რასოდეს დაგავიწყდებათ, რომ თქვენ ხართ ცოცხალი ტაძრები, თქვენში დამკვიდრებული სულიწმინდისა და ვინც ამ ტაძარს დააქცევს და დააზიანებს ცოდვებით, მე დავაქცევ და დავაზიანებ მას. ნუ თუ არ იცით, რომ რა ფასით ხართ ნაყიდნი, ესე იგი ქრისტეს რა მოწამებრივი სისხლით ხართ გამოსყიდულნი, ამიტომ ადიდეთო ღმერთი არა მარტო თქვენი სულებით, არამედ სხეულებითაც. აკაკი ჭეშმარიტად ადიდებდა ღმერთს არა მარტო თავისი სულით, არამედ თავისი სხეულითაც და ის სიყვარული, რითაც აკაკის თავისი სამშობლო უყვარდა, მიუწვდომელია ყოველდღიური ჩვეულებრივი ადამიანური ცნობიერებისათვის. აი ერთ-ერთი ბოლო ლექსი, რომლითაც აკაკი მიმართავს თავის სამშობლოს როგორც ცოცხალ პიროვნებას, აი ასე ჟღერს. მე რომ მიყვარდი, ის სიყვარული მომაკვდავ თენით არ გამოითქმის. შენი ყავ ჩემი სიტყვა და საქმე დათვით მიზეზიც წრფელი გულის თქმის. სიყმაწვილიდან მწარ სიბერემდე
ოქროქსოვილად გეფინებოდი დავით ხატის წინ წმინდა სანთელი შუქ მოპარპარე უხმოდ ვდნებოდი მინდოდა ჩემი წვითა და დაგვით წმინდად გაქრობა ტკბილად დადნობა თუ შენს წინაშე შევწოდე რამე სულგრძელი იყავ ვითხოვ შენდობას და აკაკი წერეთლის სიყვარული სამშობლოს მიმართ არის უნიკალური ჩვენი ერის ისტორიაშიც იმ თვალსაზრისით რომ აი ჩვენ ვიცით უფალმა მცნებმა დაგვიწესა გვიყვარდეს მოყვასი ვითარცა თავითვისი ხოლო ყველაზე დიდ სიყვარულს აჩვენებს ის ვინც თავს გაწირავს მეგობრისათვის და ასეთი არაერთი ადამიანი წუნდა და ცათა სასუფეველში დამკვიდრდა იმდენად ღრმა აკაკი წერეთლის სიყვარული თავისი სამშობლოს მიმართ იმდენად სურს თავისი ერი ქრისტეს ჯულს შეუდგეს ქრისტიანულად იცხოვროს ეკლესიურად იცხოვროს არა მარტო ფიზიკურად, არამედ სულიერადაც გადარჩეს და სულიერად იცოცხლოს, სულიერი სიკვდილიდან სულიერ სიცოცხლეში გამოვიდეს, სულიერი სიბნელიდან სულიერ ნათელში გამოვიდეს, მზად არის ამის სანაცვლოდ მას, ვინც ყველაზე მეტად უყვარს ქრისტე, მარადიულად განეშოროს და ჯოჯოხეთში მარადიულად იტანჯოს თავისი ერის გადარჩენისათვის და ასეთი სიყვარული ერთეულებს ჰქონდათ მაგალითად მოსე წინასწარმეტყველს რომელიც ევედრება ღმერთ სინას მთაზე და მეამომშალე სიცოცხლის წიგნი და ოღონდ ჩემი ისრაელი ერი გადარჩესო ასეთი სიყვარული ჰქონდა პავლე მოციქულს რომელიც ევედრება ღმერთს დიდია ჩემი მწუხარება და დაუმცხრალია ტკივილი ჩემი გულისა და მე ვიყო განშორებული ქრისტესაგან ოღონდ ჩემი ისრაელიერი გადარჩესო და ესეთი ლოცვა აქვს აკაკი წერეთელს მუდმივად უფლის მიმართ და თვითონ განშორდეს ქრისტეს ვინც ყველაზე მეტად უყვარს მიყვარდა ღმერთი მოწყალე წამდა მოძღვრება ქრისტესი ამ ქვეყნად არ მქონდა ამაზე უფრო უტკბესი და მის თანაბრად მიყვარდა ჩემი სამშობლო ქვეყანა და გამომდინარე იქიდან რომ ქრისტე უყვარს ყველაზე მეტად არ უნდა იმ ერის მიერ რომელიც ასევე გამორჩეულად უყვარს მას თავისი ერი ისევე როგორც სხვა ერები მაგრამ საკუთარი მშობლიური ერისადმი მადლის მიერ სიყვარულს ბუნებითი სიყვარულიც ემატება არ სურს თავისი ერის მიერ იგმობოდეს ქრისტე და ამის საზღაურად ამის სანაცვლოდ აკაკი მზად არის ჯოჯოხეთში მარადიულად იტანჯოს რომელიც ჩვენთაგანი იქნება ისეთი რომელიც ღმერთ შეევედრება დაემე მარადიული სატანჯველისთვის გავიწირო ოღონდ ჩემი ერი გადარჩეს და სხვათა შორის აკაკის აქვს ერთი საოცარი თქვენს კითხვაზე პასუხი გამიგრძელ და ერთი საოცარი მოგონება აქვს თავის ერთ-ერთ პუბლიცისტურ წერილში წერს რომ ღვთის სამშობლოსა და ჩემი საყვარელი ხალხისადმი მსახურება საიდუმლო სიტკბოებას მანიჭებდა და მე შემიძლია დაბეჯითებით თქვა რომ ეს საიდუმლო სიტკბოება მსახურებისა ღვთის სამშობლოსა და ადამიანების მიმართ გახდათო ჩემს ცხოვრებაში ერთადერთი ნამდვილი ბედნიერება აი ვისთვის რა არის ბედნიერება ბატონო აკაკი საინტერესოა რას გვეტყვით აკაკი წერეთელზე როგორც რელიგიურ პოეტზე და წიგნი რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ვახსენეთ და კიდევ ერთხელ ვუთხრა ტელემაყურებელს ქვია ღმერთის სამშობლო და ადამიანი და რატომ შეარჩიეთ თქვათ მისთვის ეს სათაური უპირველეს ყოვლისა მოგახსენებთ რომ აკაკი წერეთლის უზენაესი იდეალი იყო ქრისტე ჩვენ ყველანი მისთვის ვართ ქვეყნად მოვლინებული მაცხოვარი რისთვისაც იქმნა ჯვარზე ვნებული აკაკი სიცოცხლის ბოლო წლებში განსაკუთრებულად ჩასვდა წუთისოფლის სიბრძნისა და საერთოდ წუთისოფლის ამაოებას მას არაფერი ამ ქვეყნიური არ ხიბლავდა მისთვის ყველაზე სანუკვარი ყველაზე სანატრელი იყო ეკლის გვირგვინი ანუ ქრისტესთვის სამშობლოსათვის და მოყვასისათვის მსახურებაში მუდმივი მოწამებრივი ცხოვრება და საერთოდ ჭეშმარიტი ქრისტიანის ცხოვრება ეს არის მუდმივი მოწამებრივი ცხოვრება ეს არის ეკლიანი გზა ამისკენ მოუწოდებდა თავის თანამედროვეებს და ამისკენ მოგვიწოდებს თითოეულ ჩვენთაგანს ნუ დაივიწყებ რომ სიმართლისთვის ჯვარცმული იქმნა თვითმაცხოვარი დაუგნურება mbოროდ გაკიცხვით ლერწმით შეასვა მას ნაღველთ ზმარი ჭეშმარიტება ხშირად მსხვერპლს აკუთხოვს სიმართლე ქვეყნა თუმცა ძნელია მაგრამ მაინც კი ყველა გვირგვინზე ეკლის გვირგვინი სანატრელია და გამომდინარე აქედან აკაკი წერეთელი ჩვენ გვასწავლის რომ თავგანწირვის გარეშე არც პიროვნული ცხოვრებაა შესაძლებელი და არც ერის გადარჩენა არ არის შესაძლებელი სხვათა შორის რომ არ დამავიწყდე
ეს გეტყვით რომ აკაკი წერეთელმა ჩემის აზრით მიაგნო ქართველი ერის ხსნის, გადარჩენისა და მისი ძლიერების ფორმულას, როდესაც განაცხადა თუ ქართველი ერი ქვაკუთხედად გაიხდის სახარებას, ქრისტეს მოძღვრებას და თავზე გვირგვინად დაიდგავს ვეფხისტყაოსანს, მაშინ ჩვენი ერი გახდება ძლევა მოსილი და ამავე დროს მუდმივად რეფრენად გაზდევს აკაკის მთელ შემოქმედებას, იქნება ეს ლექსები, პოემები, დრამატული ნაწარმოებები, პუბლიცისტური, ლიტერატურული წერილები, რომ თავგანწირვის გარეშე სიხარული, თავგანწირვის გარეშე ბედნიერება, თავგანწირვის გარეშე თვითუარყოფელი სამსხვერპლო მსახურების გარეშე და მსახურება ჩვენი მიწიური ცხოვრების უმთავრეს შინაარსს წარმოადგენს, წარმოუდგენელია. თუ ჩემს სამშობლოს გამოაგვიძებს ჩემი სიკვდილი ახამეც მზად ვარ, მოდი ჯალათო შენი მახვილი შეუბრალებლად ზედგულზე დამკარ, ყოველი წვეთი ჩემი სისხლისა, თუ კი გამოზრდის მამულიშვილსა, ცოდვა არ არის რომ მოვერიდო მაშინ მე ტანჯვას და თვით სიკვდილსა არა, სიკვდილი ვერ შემაშინებს გამზადებულსა, მამულის მსხვერპლსა მზად ვარ შევსწირო, სული და ხორცი და სამშობლოზე ვყრიდე თვით ფერხსა. მე მგონი ახლა ალბათ უკვე იწურება და დაგვრჩა დრო ბატონო აკაკი და ფაქტია რომ ამ წიგნით სრულიად ახალი კუთხით შეიძლება გავიცნოთ ეს დიდი პოეტი და დავინახოთ და აი რას წერს ამასთან დაკავშირებით ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ქალბატონი მაია ჯალიაშვილი. მე კიდევ ერთ ამუნარიც წავიკითხავ რეცენზიიდან, ამჯერად მაია ჯალიაშვილის რეცენზიიდან. ეს არის უდავოდ გამორჩეული წიგნი, რომელიც მნიშვნელოვანი შენაძენია ქართული სამეცნიერო სივრცისათვის და რომელშიც პირველად საფუძვლიანად და ფუნდამენტურად არის შესწავლილი აკაკი წერეთლის შემოქმედება ქრისტიანული რელიგიის მსოფლმხედველობის კონტექსში. სრულიად განსხვავებული კუთხითაა გააზრებული ნაცნობი თემები და გამოკვლეულია აკაკის შემოქმედების აქამდე უცნობი შრეები და ასე შემდეგ. ეს არის ერთ-ერთი რეცენზიიდან ასევე ნაწყვეტი, რომელიც დაიწერა თქვენს წიგნთან მიმართებით, ღმერთი, სამშობლო და ადამიანი, ასე ქვია ამ წიგნს კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ბატონო აკაკი, აკაკი წერეთლის მრავალი ღირსებიდან, მისი მრავალი თვისებიდან თქვენთვის როგორც წერილისთვის, როგორც მისი შემოქმედების თაყვანისმცემლისთვის, რომელი არის უფრო აი გამორჩეული, რომელზეც ახლა გსურთ რომ ისაუბროთ? რა გხიბლავთ ყველაზე მეტად? დიახ. ეხლა რამდენი წუთი დაგვრჩა? დაახლოებით 10 წუთი დაგვრჩა ბატონო აკაკი. საკმარისია? ალბათ არა, მაგრამ ესე იგი, რომ გავსაზღვროთ. დიახ, პასუხი. კეთილი. გავამართლოთ ძირითადი ყურადღება. ერთ თვისებაზე მე უკვე მოგახსენეთ სიყვარულზე, რომლის გავსი სიყვარული იშვიათია საერთოდ, მე პირადად იშვიათად შემხედრია და მაგალითებიც დავასახელე. სხვათა შორის ამავე სულისკვეთებით ცხოვრობენ მისი პერსონაჟებიც, იქნება ეს პოემები თუ მოთხრობები, ფაქტიურად დადებით პერსონაჟებს რომ უწოდებენ, ესენი არიან აკაკის სულის პროექციას წარმოადგენენ და მათი მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია ვიფიქროთ, აი რა სულისკვეთება ქონდა აკაკის, რა იყო მისი მიზანი, რა იყო მისი იდეალი და ასე შემდეგ. ყველაზე მეტად რამაც განმაცვით აკაკის თვისებათაგან ეს გახლავთ თავმდაბლობა. აი როდესაც ნაკადული თიდან იღებს სათავეს, იგი მოედინება, გორაკებს, ბორცვებს ჩაულის, მით უფრო მწვერვალებს თევს და დაბლობისაკენ მიექანება. ასევე ღვთაებრივი მადლის ნაკადული, როდესაც გადმოდის, ამ პარტავან ქედმაღალ ადამიანებს გვერდს ჩაულის და თავმდაბალ ადამიანებს დაარწყულებს. აკაკი წერეთელი იყო განსაცვიფრებლად თავმდაბალი ადამიანი და აი როდესაც აკაკის ცხოვრებას ეცნობი, რწმუნდები რომ მან ჭეშმარიტად აღასრულა უფლის მცნება, რომელმან აღიმაღლოს თავითვისი, დამდაბლდეს იგი და რომელმან დაინდაბლოს თავითვისი, აღმაღლდეს იგი და აკაკი წერეთელი ამაღლდა თავისი თავმდაბლობით არა მარტო ქართველი ხალხის სულის ზეცაში, არამედ ამაღლდა ცათაშინაც, სადაც ღრმად ვარ დარწმუნებული იმ წმინდანებთან ერთად, რომლებიც მას ყველაზე მეტად უყვარდა დღევანდელ დღემდე განუწყვეტი ლოცულობს ჩვენი ერის არა მარტო ფიზიკური, არამედ რაც მთავარია მისი სულიერი, სარწმუნოებრივი და ზნეობრივი გადარჩენისათვის. აკაკი წერეთელმა ჭეშმარიტად აღასრულა მცნება უფლისა პეტრე მოციქულის პირით გამოთქმული დაინდაბლეთ თავი ღმერთის ძლიერი ხელის ქვეშ, რათა თავის დროზე აგამაღლოთ მან. აკაკი წერეთელი შეეძლო დავით წინასწარმეტყველთან ერთად ეთქვა, მე დავდაბლდი და მან მაცხოვნა მე დაუძლურდი და მან მიშველა
მე. გასაოცარი აკაკი წერეთლის თავმდაბლობა. შეუპოვარი სიმართლე ნაბრძანები მაქვს მე ცისა, თვარა ჩემთავად მე რა ვარ მსგავსი მატლის და მხეცისა, ადვილად დასაფშვნელი რამ როგორც ჭურჭელი კეცის. ან ასეთი არაერთი ლექსი აქვს, ერთ-ერთი ლექსში ამბობს. გუშინ ყმაწვილი ვიყავ და დღეს კი ბებერი ვარ. ბევრი არც მაშინ ვიყავ. დღესაც არაფერი ვარ, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ მოღვაწე თუ წერი ვარ, ზოგ ზეკაციც მგონი ვარ, მე კი მხოლოდ წერი ვარ. იუმორის ზნობა ქონდა ძალიან დიდი და რაღაც თვით სიგორია და იუმორი არ არის. აქ არის რეალურად განიცდიდა ამას. აი მაგალითად აკაკი წერეთელი ამბობს, რომ მეო ჩვენ სამშობლოშიო ჭიანჭველა ვარო. ჭიანჭველას წარმოადგენ, მაგრამ ის კი შემიძლია გითხრათ, რომ მთელი ჩემი ჭიანჭველური ძალღონით მე ჩემ სამშობლოს ვეკუთვნე ისევე, როგორც დიდი ლომკაცი მამული შვილებიო და ყოველთვის წყდებოდა გული აკაკი წერეთელს იმის გამო, რომ თავისი ბედუკოღმართობის გამო, უმძიმესი ცხოვრების გამო დრო და ვითარებისაგან შებორკილს არ შეეძლო ის სურვილი, ის ნდომა სამშობლოსადმი მსახურებისა, როგორც თავად აცხადებს, რაც მას გააჩნდა აღესრულებინა და იმის მეასედი კი არა, მეათასედიც ვერ გავაკეთე, რისი გაკეთებაც მე შემეძლოდა. აკაკი რომელიც ასეთი საოცარი სიყვარულით უყვარდათ თავის თანამედროვეებს, უმაგალითო სიყვარული და უმაგალითო პატივისცემა ჰქონდათ აკაკის მიმართ, ვარდებს ესროდნენ, ყვავილებს ფიანდაზაც უფედდნენ, ხელზე ყოცნიდნენ, ეტლებიდან არა მარტო ვაჟები, აი თქვენ რომ აღნიშნეთ, გოგონებიც უშვებდნენ ცხენებს, თავადებმებოდნენ, მieყვანათ იმ შენობამდე თეატრისა, სადაც აკაკისთან შეხვედრა იყო გამართული, მაგრამ არაფერს არ შეეძლო ამ ქვეყნად აკაკი ამ პარტავნებაში ჩაეგდო, არაფერს არ შეეძლო იოტისოდენა წარმოდგენაც კი შექმნოდა აკაკის საკუთარ თავზე და აი ამ თვალსაზრისით მისაბაძი მაგალითია ამ თვალსაზრისითაც თანამედროვე ახალგაზრდებისათვის მოგეხსენებათ ჩვენ და საუბედროდ ყოველ მეორე ადამიანს მოღვაწეს უწოდებენ და აკაკი წერეთელი გაკვირვებულია, როგორ შეიძლება მე მოღვაწე მიწოდოთ, როცა წერი ვარ, ჭიანჭველა ვარ, მატლი ვარ, მტვერი ვარ და აქ შეუძლებელი არ გაგვახსენდეს აბრაამ მამამთავარი, რომელიც ამბობდა, რომ მე მტვერი და მიწა ვარო, ან დავით წინასწარმეტყველი, რომელიც ამბობდა, მე მატლ ვარ და არა კაცო. სხვათა შორის ეპისკოპოსი ბერძნულად ნიშნავს ზედამხედველს, მეთვალყურეს და გიორგი მთაწმინდელი საქმე მოციქულთაში იქ სადაც წერია ეპისკოპოსი ბერძნულად თარგმნის როგორც მოღვაწეს. მოღვაწე რას ნიშნავს? მოღვაწე სულხან საბას განმარტებით ნიშნავს მოჭირნახულეს. ღვაწლი ნიშნავს დიდ გაჭირვებულ ომს სულის ცხონებისათვის. ხოლო ღვაწლის მძლეა ის, ვინც ამ გაჭირვებულ ომში გაიმარჯვებს და აკაკი წერეთელი ჭეშმარიტად იყო ღვაწლის მძლე, რომელმაც არა მარტო საკუთარი სულის ცხონებისათვის, არამედ ჩვენი ერის გადარჩენისათვის, მისი სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისა და ეკლესიური დამოუკიდებლობის, ავტოკეფალურობის მოპოვების გზაზე უდიდესი როლი ითამაშა სხვა დიდ მამულიშვილებთან ერთად და სხვათა შორის გარდაცვალებამდე რამდენიმე ხნით ადრე აკაკი წერეთელი წინასწარმეტყველებს, რომ თვითონ ვერ მოესწრება სიცოცხლეში, მაგრამ მისი გარდაცვალების შემდეგ აუცილებლად მოიპოვებს საქართველოს როგორც სახელმწიფოებრივ დამოუკიდებლობას, ისე ეკლესიურ ავტოკეფალურობას და ეს ჭეშმარიტად აღსრულდა ის სამწლიანი თავისუფლება, რომელიც ქართველმა ერმა მოიპოვა, აუცილებელი იყო მისთვის, რათა ამ 3 წლის განმავლობაში ესუნთქა თავისუფლების ჟანგბადით, რომ შემდგომ 70 წლიანი კოშმარული ათეისტური უჟანგბადო ეპოქისათვის გაეძლო, გადაეტანა და გადარჩენილიყო. სხვათა შორის აი ამით დავასრულებ გრძნობ ახლოვდება ჟამი ჩვენი განშორებისა. ბატონო აკაკი, ერთ-ერთ ქვეითავს წავაწყდი ახლა თიქს ვათვალიერებ, ლოცვა და ულოცველობა, მარხვა და უმარხველობა, სიყვარული და usიყვარულობა. აკაკისთან მიმართებით, საინტერესოა ის როგორ გაიშალა თქვენ სტიქში. ეხლა ამაზე მე ვერ ვისაუბრე, მოკლედ რომ გვიპასუხოთ. კი ბატონო, აი ესე გიპასუხებთ მაშინ. დიახ. საერთოდ შემთხვევითობანი როგორც ნეტარი ავგუსტინე ამბობს, ღმერთთან არ არსებობს. როდესაც ჩვენ რომელიმე მოვლენის არსს ვერ ჩავწდებით, შემთხვევითობას ვუწოდებთ ხოლმე. მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ღმერთთან შემთხვევითობანი არ არსებობს და ცხადია შემთხვევითი არ იყო ის ვითარება,
ის გარემოება, რომელშიც აკაკი წერეთელი გარდაიცვალა და აი თქვენს კითხვაზე ერთგვარი პასუხიც იქნება ეს. გარდაცვალებამდე რამდენიმე ხნით ადრე აკაკი წერეთელი რამდენიმე დღით ადრე კიდევ ერთხელ ჩააბარა აღსარება, ეზიარა და როდესაც შევიდნენ ოთახში ერთხელაც აკაკი გარდაცვლილიყო. საწოლთან იდგა სკამპი, ამ სკამზე დაბრძანებული იყო ორი ხატი. ხატი ქრისტესი გეციმანის ბაღში, როცა ის ზეციური მამის წინაშე ლოცულობს და ხატი ყოვლადწმინდა მარიამ ღვთისმშობლისა და სანთელი ჯერ კიდევ ჩაუნქრალი იყო. ესე იგი, აკაკი გარდაიცვალა მაშინ, როდესაც ღმერთს ესაუბრებოდა. ანუ როცა ის ლოცულობდა და როგორც მე-20 საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი წმინდანი, უდიდესი მეცნიერი, წმინდა უდელთავარი ლუკა ვოინო იასენეცკი ამბობს, ასეთი გარდაცვალება ნეტარი გარდაცვალებაა. რადგან უფალი ამბობს, ვისაც რა მდგომარეობაში მოგიხელთებთ, იმ მდგომარეობიდან გაგჟით და გაგასამართლებთო. და იყო რა ეს ორი ხატი, ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ, რომ აკაკი წერეთელი ქრისტე ღმერთსა და დედა ღვთისმშობელს ევედრებოდა. არა მარტო საკუთარი უკვდავის სულის ცხონებისათვის, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, იგი უფრო მეტად ლოცულობდა თავისი სამშობლოს გადარჩენისათვის, ქართველი ერის სულიერი სიცოცხლისათვის, სარწმუნოებრივ გზაზე შედგომისათვის და მთელ თავის სასუებას და იმედებს ამყარებდა ღმერთზე და მარიამ ღვთისმშობელზე, რომელიც თავის წილხდომილ ქვეყანას არ გაწირავდა. არსებობს შემოქმედი ღმერთი სიყრმიდანვე მწამს, მის ხელშია ის გასწონ საუკუნესა და წამს. უმისოდ ყველაფერი ამაქვეყნად ტყუილია, ვისაც ის წამს, იმისთვის სიკვდილიც კი ტკბილია. არა, ჩვენი ნუგეში ყოვლის შემძლე ღმერთია. იმას უნდა მივენდოთ მხოლოდ ერთადერთია დიახ ღმერთი. მხოლოდ ის, იმას უნდა მივენდოთ, ვიტვირთოთ ჯვარიმძიმე, არ დავრჩეთ უნუგეშოთ და აი ეს ლექსები კიდევ ერთხელ რაც გახმოვანდა გვარწმუნებს, რომ აკაკი წერეთლის პოეზია ეს არის წმინდა ლოცვა და მისი ლოცვა წმინდა პოეზია თუ არა ლოცვა, აბა რა არის ეს ლექსი, რითაც ალბათ დავასრულებთ კიდეც ჩვენს საუბარს. დედაო ღვთისაო, შენი ხვედრია ეს საქართველო დიდჭირ ნახული, შეუნდევ ცოდვა ნუაღებ ხელს მობიერებით იბრუნე გული, მოეც კურთხევა ზეცით მაღალო და გადმოსახე ძლიერად ჯვარი, რომ აღადგინო ქართველთა ერი დღეს დაცემული და ცოცხალ მკვდარი. ღმერთმა აღადგინოს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო აკაკი. მე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ეს არის თქვენი 27 და 28 ახალი წიგნები, გინდა გადარჩე და ღმერთის სამშობლო და ადამიანი და მინდა გითხრათ, რომ გარდა იმისა, რომ არაჩვეულებრივად წერთ, გამორჩეული ბრძანდებით, როგორც დიდებული მჭერმეტყველი და სიტყვა უხვი, ნამდვილად აპლოდისმენტები ჩვენგან და ჩვენი მაყურებლისგან. ამასთან დაკავშირებით არ შემიძლია არ თქვა, როდესაც კომპლიმენტს გეუბნებენ, ადამიანი ყოველთვის უხერხულ მდგომარეობაში ვარდები და ერთ-ერთი მიტროპოლიტი, წმინდა მიტროპოლიტი წერს, როდესაც გაქებენო, ნუ შეაჩერებ და ნუ ეტყვიო, რას ვბრძანებთ, ბატონო, მე ასეთი არა ვარ, თორემ ისინი იფიქრებენ, რომ შენ კიდევ ერთი არარსებული სათნოება თავმდაბლობას გაგაჩნიაო. ანუ როდესაც გაქებენ, გაითვალისწინე რა თვისებებს უსვავენ ხალხს და შეეცადე ის თვისებები გამოიმუშაო და აი მე ვეცდები, რაც თქვენ აღნიშნეთ, ის გამოიმუშაო. მე კი დამადუმეთ ბატონო აკაკი, რა გითხრათ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, შევახსენოთ მაყურებელს. გილოცავთ კიდევ ერთხელ პეტრე პავლობის დღესასწაულს, გულოცავთ ჩვენს მაყურებელსაც, შევახსენებთ იმასაც, რომ გადაცემის სტუმარი იყო ფილოლოგიის მეცნიერება და დოქტორი მწერალი აკაკი მინდიაშვილი და დღევანდელ გადაცემას გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. ნახვამდის საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით. ნახვამდის.